ყოველ შაბათს 24 საათზე თელი სამყარო იძინებს, მაგრამ არ ძინავთ მათ მაფიოზებს. გამარჯობა მეგობრებო, დადგა როგორც იქნა ნანატრი ფინალის დღეც, რომელსაც ამდენი ადამიანი ელოდებოდა. დღეს 11 თქვენი მაყურებლის რჩეული შეეჯიბრება ერთმანეთს მაფიაში. დარწმუნებული ვარ, რომ მაგარი ფინალი გამოგვივა. რა თქმა უნდა, დღევანდელ ფინალში მაფიის მოგების შემთხვევაში 10000 ლარს გაიყოფენ სამნი მაფიოზები. სერიული 10000 ლარს წაიღებს, ხოლო პატიოსნები შესაბამისად გადანაწილდება ეს საპრიზო. საპრიზო, რომელიც ევროპოპმა გამოყო და უღრმესი მადლობა მათ, რომ უკვე მესამე სეზონი არის ჩვენთან არიან. მადლობა ვოიაჟერს, რომელიც თავის რჩეულს გადასცემს 5000 ლარიან ვაუჩერს, რომელსაც შემდეგ ეს ადამიანი გადასვლის ნებისმიერ ტურში. მე მგონი ძალიან მაგარი საჩუქარი არის. ასევე უღრმესი მადლობა ტურისტულ კომპანია Travelfy-ს, რომელიც თავის რჩეულს ორკაციან საგზურს გადასცემს ემირატებში. ნებისმიერს გაუხარდებოდა, დარწმუნებული ვარ. რომ არა ჰუალინგი მაფიის მესამე სეზონი ასეთ შესანიშნავ გარემოში ვერ ჩატარდებოდა, შესაბამისად უღრმესი მადლობა ჩვენ მხარდამჭერებს და შესაბამისად ისინიც გამოავლენენ თავიანთ რჩეულს, რომელსაც პრიზ გადასცემენ. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ბენედიქტინერს და კამპას, რომელიც მთელი სეზონის განმავლობაში ჩვენ გვერდით იდგა და შესაბამისად ამ ფინალშიც გამოავლენენ თავიანთ რჩეულს და გადასცემენ სიმბოლო პრიზებს. აქვე ძალიან დიდი მადლობა სოკარს, რომელიც თავის რჩეულს გადასცემს ნანო პრემიუმის საწვავს 400 ლიტრის ოდენობით. და ბოლოს კომპიუტერული ტექნიკისა და გეიმინგ აქსესუარების მაღაზია X-Market-ი თავის რჩეულს გამოავლენს და გადასცემს სრული კომპიუტერის აპგრეიდს. ახლა კი დროა რომ დაიწყოთ და თქვენ დალაიქება, არხების გამოწერა და კომენტარებში აქტიურობა. გულების გასპომო არ დაგავიწყდეთ. წავიდა. მოგესალმებით. უცნობი ნაცნობი 25. ეს პიროვნება ვარ მე. წინახელში მე ექიმით გავხდი MVP მეგობრებო. ადამიანი რომელიც მოსასხამის გარეშე იყო, მაგრამ ახლა ეს ყველაფერი მოგვარებულია. მოსასხამით მოვედი. ალბათ კითხვა დაგებადებათ, რატო ამ ფორმაში მაინც და მაინც, იმიტომ რომ ერთადერთი ბეტმენი ვიცი, ვინც ღამე ებრძვის ძალიან ცუდ ხალხს. მეც მაგის გამო ვარ აქ მოსული. ძალიან ცუდ ბიზნესს ვებრძოლო ღამე და დავიცო ჩემი მოქალაქეები. დასვაში მე ბადალი არ მყავს. მე ვეცდები რომ ქალაქი ბოლომდე სისხლის უკანასკნელ წვეთამდე დავიცო. კარც არა აქვს მნიშვნელობა. $80 სიხდი და ყველაფერი ვარ. სერიულად მომივა მე გავიმარჯვებ. პირობას ვიძლევ. ბეტმენის კარტი ვეღარ ამომივა, იმიტომ რომ თავად ვარ ბეტმენი. ძალიან კომიკურია შეიძლება ბეტმენი იყოს იქ სადაც ბენია, მაგრამ მაპატიე ბენი. დღეს შენ არ ხარ ბეტმენი. მე ვარ. არ არის გამორეცხული რომ პირველივე ღამესვე ჩამაწაღლონ, მაგრამ მე ჩემს სიტყვას მაინც დავტოვებ. ალბათ გაინტერესებთ ამ ნიღბის ქვეშ ამდენი წლის მანძილზე ვინ იმალება და მე მზად ვარ რომ მაფიაში ექსკლუზიურად ავხადო ამ საიდუმლოებას. ფარდა ფარდა რა ნიღაბი. მოგესალმებით, მე ვარ თორინგი 21 წლის. იმერეთი. ხალხი საიდან მისნობს და წინა გადაცემიდან მეათე გადაცემიდან მისნობს, მამდე არავინ არ მისნობს და არც ახლა არავინ არ მისნობს, მაგრამ ერთი 4-5 ადამიანმა გამიცნო. MVP გავხდი დეტექტივის როლით, ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი როლით და ეგ თამაში მოვიგეთ პატიოსნებმა, ხოლო რაც შეეხება ტაქტიკას, ზოგადად არაზრდოს არ მაქვს ხოლმე ესე წინასწარ გამზადებული ტაქტიკა, თუმცა მაგ თამაში ჩემი ტაქტიკა იყო ის, რომ რაც შეიძლება და დიდი ხანი გამეწელა ჩემი ასე რომ ვთქვათ გადამოწმების თქმა, რადგან ჰიტა რო დავასახელი კანდიდატურად, შემდეგ მივხვდი უკვე ვინ იყო ჰიტასთან ერთად გუნდში შეკრული, იმიტომ რომ მაშინვე წამოვიდა ჩემს მიმართ ისრები, რომ აუ რატო დააყენე ჰიტა კანდიდატურა და შემდეგ მე მეც ავდექი და მეორე შავის ვიპოვე, ასე რომ ვთქვათ. მესამესაც ვიპოვედი, მაგრამ სერიული დამეხმარა რა, ხო ხსენები. დეტექტივის გარდა დღეს ფინალში რთულია. ანუ რომ გითხრათ რომ ექიმი მინდა მეთქი მოგატყუებთ, არ მინდა, იმიტომ რომ ექიმით ბევრჯერ არ მაქვს ნათამაშები. ალბათ ჩემი კომფორტის ზონა, როგორც ცით და ბევრჯერ მითქვამს, არის მაფიად თამაში, რავი, დიდი სიმონებით ვიქნებოდი დონი და თუ დონი ვიქნები, მოგების შანსები ბევრად მეტი მიქნება, ვიდრე ჩვეულებრივი პატიოსანი მოქალაქე, იმიტომ რომ მიყვარს, როცა თამაში რაღაც გარდამტეხი როლი მაქვს. პატიოსანი მოქალაქით ეგ უკვე ჩემზე აღარაა და მოგედებული მთავარია სხვები როგორ ითამაშებენ. და აი
ვიძალიან ვინერულებ თუ ვიქნები სერიული მკვლელი, იმიტომ რომ სერიული მკვლელობა ფინალში ნიშნავს, რომ ბრძოლობ ან ყველაფრისთვის, ან არაფრისთვის და სერიულით რომ მოვიგო 10000 ლარი. აი ალბათ რავი, ფულს დავამატებ ცოტას და მანქანას ვიყიდი, მაგრამ აი ეხლა პირობას ვდებ, თუ სერიული მკვლელით მე დღეს თამაშს მოვიგებ, აი ამ ის და ასე ვთქვათ, ამის საპატივსაცემოდ დავიხატავ სერიული მკვლელის სტატუსს და ასე მექნება სამახსოვროდ, რომ აი მესამე სეზონში, მაფიის მესამე სეზონში მოვიგე სერიული მკვლელი და მოვიგე 10000 ლარი. აი სადმე სტატუს დავირტყავ რა. მე ვარ გიორგი ჩოპინიძე და ვარ ცნობილი კეთილებიდან. MVP რო გავხდი, ვიყა გავხდი მაფიოზით. არ მყავდა ცუდი გუნდი სხვათა შორის და ვიტყოდი რომ კარგად ვიმუშავეთ, იმიტომ რომ არც ერთ შემთხვევაში თანა გუნდეს სადაუტოებია თამაში სანამ არ გავიმარჯვეთ. ტაქტიკა ისეთი რამე კონკრეტული არ ქონია, უბრალოდ კარგად მოვატყუეთ დანარჩენები. ალბათ. მაფიოზის გარდა არ ვიცი მინდა თუ რა სხვა რომელიმე როლი. წინაზეც ვისაუბრე სულ მინდოდა და არასდროს არ მიმართლებდა ხოლმე მაფიოში და დღესაც მინდა წინა თამაში და მსგავსად ესაც მინდა რომ მაფიოზე ვიყო და მგონია რომ ყველაზე კარგად თამაშობ მაფიოზე. თუმცა რომ ვიყო ექიმი არც მაგით არ იქნება არაფერი პრობლემა, ან თუნდაც სერიული. მაფიოზით რომ მოვიგო, ჯერ გადავთვლი ჩემს კუთვნილ 3333 ლარს და ამასობაში მე მგონი მომივიდოდა რამე ფიქრი, რითი დავიწყო ჩემი ამ ფულის დახარჯვა. ალბათ პირველი შემჭამდი რამე საჭურს, იმიტომ რომ დიდი ხანი იქნება ჩაწერა და მომშივდება რა უკვე. ჩემი აზრით რამე განსაკუთრებული ოპერატორსება არ მაქვს სხვა რომელიმე მოთამაშეებთან შედარებით და არც ნომერს აქვს ალბათ უნიშნობა გარდა პირველი ნომერსა არ მინდა არ მიყვარს რაღაცის დაწყება იმიტომ რომ ცოტა ეს ღელავ ხოლმე რაღაცები და სახეზე კარგად ვერ ვარ მაგრამ კომფორტულად ვერ ვარ არ ვიცი რამე ოპერატორსებას ვერ გამოვარჩევი ალბათ შემიძლია სხვაზე მეტად მოვატყუო ადამიანი თვალეთ წარმატებები ჩვენ ყველას ბუბა მირცხოვავა ჩემი ცოლის დაქალები მე გავხდი MVP დეტექტივით. წავაგეთ იმ თამაშს სამწუხაროდ, მაგრამ მაინც მე გავხდი რომაც ესე გამოვიდა. ამისთვის დიდი მადლობა თქვენ მაყურებელს. და რა ვიცი, ესე კონკრეტული ტაქტიკა არ მქონია. უბრალოდ დავაკვირდი ალბათ სწორად რაღაცებს და გამოვიდა ისე როგორც გამოვიდა. თამაში ვერ მოვიგეთ, თუმცა დღეს მე მაინც აყვარ. ალბათ იმიტომ გამხადა მაყურებელმა MVP, რომ არც თუ ისე ცუდი თამაში მქონდა და აი ესე ჩათვალეს საჭიროდ რომ ყველაზე მეტად ალბათ მე ვიმსახურებდი მაგიდან ფინალში ყოფნას არ ვიცი რა როლი მინდა რომ მომივიდეს არ ვიცი სიმართლე ვიტყვი სულ ერთია რა როლი არ მინდა რომ მომივიდეს რაღაც გეტყვით ექიმი არ მინდა საშინოთ იმიტომ რომ ჩემი აზრით ყველაზე რთული სათამაშო არის მით უმეტეს ესეც გამოცდილ მაგიდასთან ჩემნაირი გამოუცდელი ადამიანი ძალიან გამიჭირდებოდა, ამიტომ არ მინდა რომ ეგ პასუხისგებლობა ამიღოს ძალოუნებულად. ამიტომ ხო, ალბათ ყველაზე მშვიდად პატიოსანი მოქალაქის როლში ვიქნები რა. მინდა რომ ჩემი ორი წლის ჭვილი მოვიკითხო, ზურგამ ამიღო მიყარხარ. ჰა, გამარჯობა. მე მოვხდი ფინალში. ფინალში მოვხდი მეტად უცნაურად. არც ერთ თამაში არ გამხდარვარ MVP, ორი მოთამაშე, რომელიც MVP იყო, ვერ გამოცხადდა. რადგან არიყვნენ საქართველოში მესამე სეზონში ვინც კარგად ითამაშა ჯიტუჯიმ გააკეთა გამოკითხვა პირველ ხუთ ადამიანს შორის რომელშიც პირველში გამოიმარჯვა ბასტომ მეორე ხუთ ადამიანს შორის გამოიმარჯვა მე და შესაბამისად აქვა ამ გამოკითხვაში მოუგე როგორც აღმოჩნდა საეჭო კაც დატოვაციკაძეს ოზის და ანი ლოაძეს ამიტომ ამ ოთხი ადამიანის პასუხისმგებლობა მაწევს ახლა დღევანდელ თამაშში და ესე ორ-ორი აკეთ ხარზე მაზის არ მინდა რომ იმედები გაუცრუო მათ, რადგან მე რომ არა შეიძლება ისინი ყოფილიყვნენ დღევანდელ თამაში. იმედია კარგი თამაში გამოვა, ისეთ როგორც ფინალს შეეფერება და შემართება და მონდომება არ მაგმია და დანარჩენი ნახოთ რა იქნება სხვა მოთამაშეებით როგორ თამაშობენ. იმედია გამოვა ისეთ თამაში როგორც საჭიროა. მე ვარ ოთარ ბენიძე, აწუკე სამი ბიზნესის პატრონი, სამი არქის პატრონი, გეიმინგის, ფედის და მუსიკალური არქის. ჩემი ფავორიტი არის არქი, სადაც ვჭამ. ჩემი აზრით, ცოტა გამივარდა, ცოტა გამიმართლა, მაგრამ მაინც კარგად ვითამაშე. ჩემმა გუნდმა კი წააგო, ჯითუჯიმ ჩაატარა ყველაფერი სერიული მკვლელით, მაგრამ რას ვიზავთ, MVP მაინც მე გავხდი. და აუ იმსახურებით ვარა, ეგ უკვე ხალხმა გადაწყვიტა. დღეს დეტექტივობა არ მინდა, დღეს ბოლომდე მინდა რომ ვიყო მაფიოზი. ოღონდ დეტექტივი საპირისპირო მინდა რომ ვიყო დონი. მოგებულ 3333 ლარსა და 33 თეთრს დავხარჯავ, კარნახობენ, მაგრამ არ დავხარჯავ, შევინახავ.
მოგებულ ფულს შევინახავ და დავაბანდებ რამეში. უპირატესობები არაფერი არ მაქვს. და მინდა 11 ნომერზე ვიზდე, იმიტომ რომ ჰიტა არ დაჟდა 11 ნომერზე. გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ მე ვარ ნიკა TMG, მიცნობენ YouTube-დან და MVP გავხდი დეტექტივის როლით და ჩემი აზრით თანავიმსახურებდი, მაგრამ დიდი მადლობა ჩემს გამომწერებს, რომელმაც MVP გამხადეს გამოკითხვაში, ასე რომ დღესაც ვფიქრობ, რომ მოვიგებ როგორც წინა თამაშს, იმედი მაქვს, რომ მაფია ვიქნები, მაგრამ უფრო დღეს მინდა, რომ პატიოსანი მოქალაქე ვიყო, უფრო დიდი შანსია, რომ მოვიგო, ასე რომ ნახოთ პატიოსნით მოგება მერჩენია, მაფიოზით თუ სერიულით, თანხას თუ გავითვალისწინებთ, რა საპრიზოა? ნუ თანხას თუ გავითვალისწინებთ, მერჩენია სერიულით მოვიგო, 10000 მარტო წავიღებ, მაგრამ არც მაფიასთან ერთად მოგებაზე ვიტყვი ვარ და არც პატიოსნებთან ერთად მოგებაზე, ასე რომ მთავარია მოვიგო მოკლედ დღეს. დღეს ჩემი აზრით კი, ანუ წინა თამაშიდან გამომდინარე, ბოლომდე არც ერთხელ არ მითამაშია მაფია და მით უმეტეს არ მომიგია და დღეს ვფიქრობ, რომ შედარებით მეტი გამოცდილებით ვითამაშებ, ვიდრე წინა თამაშებზე იყო და ბოლო თამაში მოკლედ დიდი ის იყო რა ჩემთვის, ალღო ავუღე თამაშს, ასე რომ დღეს ვფიქრობ, რომ უფრო მეტი გამოცდილება მაქვს და უფრო კარგად ვითამაშებ. გამარჯობა, მე ვარ ლუკა კალატოზი, 26 წლის და ხალხი მიცნობს მარტივი ლოგიკიდან. სამჯერ ვიყავი და ტელევიზორში ვინც ნახეთ, ალბათ მიცნობთ. მე ვიყავი პირველი MVP, რომ გაიხსნა ეს სეზონი და ვიყავი მაფია. დონი ვიყავი და მშვენიერი გუნდი ყავდა ბასტო, კაკო და მე ვიყავით. და სამივე დაურჩით ისე მოვიგეთ. თქვათ კარგი თამაში არ იყო, მაგრამ ალბათ იმიტომ, რომ მაფიოზებმაც კარგად ვითამაშეთ და მე ძალიან მიხარია, რომ ფინალში ვარ, ძალიან დაძაბულობა იგრძნობა და კარგია რა, მიხარია ფინალი. MVP რო გავხდებოდი მეგონა, იმიტომ რომ ну, ასე თუ ის კარგად ვითამაშე მაინც, რა გაუძვერი, არავის არ ქონდა ჩემზე ეჭვი და კარგად ვითამაშე და დღევანდელ მაგიდაზე თამაშს ალბათ ვიმსახურებ მაგიტო, რომ კარგი თამაში დავდე და ფინალში გამოვედი, მაგრამ დღეს ძალიან კარგი მოთამაშეები არიან და უფრო ფრთხილად უნდა ვიყო. მე დღეს მინდა, რომ მე და ჩემი ძმა გიორგი ვიყოთ ერთ გუნდში, ოღონდ მოქალაქეებში მინდა რომ ვიყოთ და ამოვიცნოთ ვიღაცები და მგონია რომ ესე ტელე კინეტიკური რაღაცა რო ეძახიან, ეგ დავამყაროთ და გავყაროთ ხალხი და მოვიგოთ, წამოვიღოთ ფულები. რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა ახლა სერიული ვიყო და იმით მოვიგო 10000, მაგრამ ესეც კარგი იქნება, რომ პატიოსანი მოქალაქეებით მოვიგოთ მე და გიორგი. გიყვარდეთ მაფია, ძალიან კარგი თამაშია და გამოიწერეთ G2G-ს არხი იმსახურებს, ბევრს შრომობს ეს ხალხი და დაუფასოთ. გამარჯობა, მე ვარ გიორგი კალატოზი და ალბათ გეცნობით მაფიის ფინალებიდან, იმიტომ რომ მე ეს ჩემი მესამე ფინალია. მაინდა-მაინც რეალი სტატისტიკა არ მაქვს, პირველი წავაგეთ, მეორე მოვიგეთ. და ნახოთ, საით გადაიხრება ახლა ის არის. ძალიან წარე შეკითხებია მაფიის ინტერვიუში, იმიტომ რომ ჩემი გუნდი იყო პატიოსნები, მე ვიყავი დეტექტივი და დეტექტივით მოვედი აქამდე და არ ემსახურებდი MVP-ს, იმიტომ რომ წავაგებინე ჩემს გუნდს. უბრალოდ ისე მოეწონა ჩემი დეტექტივი, რომ აჰა, მოდი ფინალში ითამაშეო და მეც აქ ვარ. წინა ფინალზე შევიქმენი განწყობა, რომ აუცილებლად მინდოდა პატიოსანი მოქალაქით თამაშით, მეტი არაფრით და ამ ყოლაფარმა ძალიან დაამღუპა. ანუ მაფია რომ მომივიდა, იმდენად არ მესიამოვნო, რომ განწყობა იმდენად გამიფუშტა, რომ საერთოდ ვერ ვითამაშია. დღეს ვცდილობ, რომ არ შევიქმნა განწყობა წინასწარ და ყველაფრისთვის მზადვარ, ვინც არ უნდა მოვიდეს. აი პროქტოლოგი რომ მოვიდეს, ანუ რო არ არის ეგეთი როლი, მაგითაც მზადვარ, რომ ვითამაშო და ვიღაც ვიღაცებს სერიულით რომ მოვიგო დღეს, მოგებულ 10000 ლარს, გავუყოფ აუცილებლად ჩემს 50 ლარს, იქიდან აუცილებლად მივცემ წადი მაღაზიაში რომ მიყიდე და ხურდა დაიტოვეთ, ხო? აი ესე. და თუ მისი როლი იქნება დიდი იმაში, რომ მე მოვიგებ, ანუ მომაგებინებს, მაშინ 100 ლარს მივცემ მაღაზიაში არ გავუშვებ. ანუ ისე მივცემ 100 ლარს. მაგრამ მაგის შანსი, რომ მე 10000 ლარი მოვიგო სერიულით, არის იმაზე დიდი, კი არა, იმაზე პატარა, ვიდრე საქართველოს ნაკრებს აქვს ევროპის ჩემპიონატზე. რომ მოიგოს. მაფიოზების გუნდში ჩემს ძმასთან ერთად ვითამაშებდი, იმიტომ რომ ერთ-ერთ წინა გადაცემაში მოგვიწია ერთ თამაში და წავაგეთ და ისედაც არ მინდა რომ, მაგრამ პატიოსნების გუნდში სიამოვნებით ვითამაშებდი ლუკასთან ერთად. და ისე პრობლემა არ არის, კაცო, ვინც გინდა ის იყოს. რომელ ნომერზე იჯდები, მაგას მნიშვნელობა აქვს და ალბათ აი მაგალითად პირველი ღამის ვერ დეტექტივი როცა იხსნება ხოლმე. თუ პირველი იხსნები, უფრო დიდი შანსია სურდონი იყო რომ დაგიჯერონ, ამიტომ საწესი ნომრები უფრო მომგებიანია ხოლმე ამ კუთხით. ამიტომ ჩემთვის ახლა მნიშვნელობა არ აქვს, არ მინდა წინასწარ ვიფიქრო, რომ აი აქ რო დავჯდები, ესე ვითამაშებ, სულ ერთია რომელ ნომერზე დავჯდები, მზადვარ ყველაფრისთვის როგორც აღნიშნე. იმ კონკრეტულ თამაშში, როცა მე გავხდი MVP, გახლავდი T სერიული მკვლელი და ჩემმა გუნდმა დიახ გაიმარჯვა, მე და ჩემმა გუნდმა მოვიგეთ მაგ თამაში.
მე ვფიქრობ რომ დაუმსახურებლად ნამდვილად არ გავხდი MVP, იყო იქ ორი ჩემს გარდა კიდევ ერთი გამოკვეთილი კანდიდატი ჯენგო დეტექტივის როლით, თუმცა ხალხმა გადაწყვიტა რომ მე ვიყავი MVP და რა ვიცი და არ ვფიქრობ რომ არა ობიექტურად გავხდი. მე ვიტყოდი რომ სხვა მოთამაშეებს აქვთ ჩემს მიმართებაში უპირატესობები, რომ უფრო დიდხანს ცოცხლობენ მაგიდაზე. დღეს მინდა რომ ამომივიდეს მეგობრებო ექიმი, რომ პირველ ღამეს დავიხილოთ ჩემი თავი და ჩემი ნიკნეიმი სიკვდილა, რომელიც დიდად გულზე არ მეხატება, უბრალოდ ჯობია ყველაფერს პოზიტიურად შევხედოთ. მოიცილო, იმიტომ რომ როდესაც მე გავიმარჯვე სერიულით თითქოს და ჩამოვირეცხე ეს ნიკნეიმი, მაგრამ შემდეგივე თამაში ისევ ამაწეპეს ეს იარლი. ამიტომ დღეს მინდა რომ ჩემი სიკვდილა გადავაგდო სამუდამოდ. იცი რა არის ექიმი რო ვიყო აუცილებლად, აუცილებლად დავიხილავ ჩემს თავს პირველ ღამით, იმიტომ რომ ეს უფრო სწორი სვა არის ზოგადად ექიმის მხრიდან და რა თქმა უნდა, უფრო დიდხანს იცოცხლებს ექიმის და გაიზრდება ასე თუ ისე შანსი იმისა, რომ პატიოსნება გაიმარჯონ. რატომაც არა, ესე ვიზა აუცილებლად. რეგიტობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ზოგადად, თუმცა მე მირჩევნია ალბათ, მირჩევნია რომ უფრო იქეთ რიცხვებში აღმოჩდე, სადღაც შუის შემდგომ მეტი სასაუბრო მექნება, მეტი შეჯამების, ასე ვთქვათ, საშუალება მექნება. მაგრამ დიდათ რო გითხრათ, რომ რომელიღაც კონკრეტულ ნომერზე მინდა რომ ვიჯდე მეთქი, მოგატყუოთ. თუ კაი მოთამაში ხარ, ნებისმიერ ნომერზე ითამაში. გამარჯობათ. მივესალმები მაფიის ღამეს, ავსტრიის ამ მოკუფრული, მოჟამული და წვიმიანი დღიდან. ძალიან ცოტა რამ თუმდომებია ცხოვრებაში ასე მძაფრად, როგორც მინდოდა მაფიის ღამის ფინალში თამაში და ყოფნა, მაგრამ ნუ რას ვიზამთ, ვერ ვახერხებ. ყველაზე საპატიო მიზეზი მაქვს საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ვახლავარ შეკრებაზე ავსტრიაში. მოგეხსენებათ, ვემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის და ძალიან დიდ წარმატებებსაც ველოდებით. ასევე წარმატებები თქვენს ყველა ფინალისტს. გისურვებთ კარგ თამაშს, ნაყოფიერ თამაშს. ყველას აბსოლუტურად წარმატებები, მაგრამ მაინც განსაკუთრებულად ჩემი ფავორიტი იქნება მანიაკი და აქედან ვეუბნები, რომ თუ მოიგებ, მე ვიძმაკაცოთ. პრინციპში ისედაც ვიძმაკაცოთ. წარმატებები ყველას, ძალიან მიყვარხართ და აბათ ქვენც. გამარჯობა მეგობრებო. არ მეგონა თუ გული ესე დამწყდებოდა ფინალში ვერ ჩამოსვლის გავა, მაგრამ ძალიან დამწყდა. მაგრამ რას ვიზავთ, გითმობთ სცენას და ერთი სული მაქვს, ნახო ვინ გაიმარჯვებს. მე რო ფინალში ყოფილიყავი, აუცილებლად მინდომებოდა რომ ისევ მაფიოზი ან სერიული პლეი ყოფილიყავი. არ ვიცი, ნახოთ, ახლა ძალიან ინტერესით ველოდები ვინ დაიკავებს ამ როლებს და წარმატებებს გისურვებთ. კოცი გეხოთ თქვენი კეთებავში. მე ვაჟა ვარ და დღეს მოსაგებად არ მოვსულ ვარ. დღეს მე მონობა უნდა გავაუქმო ამერიკაში. მე შესანიშნავად გავხდი MVP. ჯერ MVP გავხდი პირველ თამაშში, დესაც მაფით მოვიგე. და ლუკა გახდა, იმიტომ რომ ვოჩუმატიჭდა და მე რომ აქტიურობდი დაიწვი მაფიაზე იყავლიოდი. რაღაც ეგეთი, მაგრამ არაუშავს. არაუშავს კი არა, ეგრე ის უნდა ყოფილიყო, მაგრამ არაუშავს არის ცუდი რაღაც რომ მოხდება და არაუშავს, მაგრამ კარგი რაღაც მოხდა, იმიტომ რომ ჩემი ძმა და მეგობარი ლუკა გახდა MVP. შემდგომ დასახელებული ვიყავ კიდევ 3 ან 2 ვიყავ დასახელებული და ერთში მითხოვდნენ დასახელებად და დაასახელეო. ერთსაჩი რო გავხდი, მაგრამ საბოლოო ჯამშიც აღმოჩნდა რომ ერთი ადამიანი რომელიღაცა არ ვიცი რომელიც მაგრად ვარ, მაგრამ ვერ მოდიოდა, ვერ ახერხებდა ჩამოსვლას და მე მის მაგრად ვთამაშობდა, იმედია კარგადაც ვითამაშებდა, იტყვის რომ კიდევ კაი ეს მოვიდა ჩემ მაგრადონა. ისეთი კარტი მინდა მომივიდეს, რომ აუცილებლად გუნდი მეყოლება. ანუ დეტექტივი მომივა, ან არ მომივა. აი ცოტა რა კარტი მინდა მომივიდეს. მე მინდა მომივიდეს მესიჯი და რო ეწერო ჩაგერიცხა 10000 ლარი. აბა მიხვდით რა კარტი მინდა რომ მომივიდეს. რა თქმა უნდა, G2G-ს გამომწერებში გავათამაშებ. თქვენ ხო გამოწერელი ყავთ G2G-ში. ანუ თქვენში გავათამაშებ, თქვენ სამში. დიდი მადლობა. მე დღეს ჩემს ყველაზე ან ყველაზე კარგ პერფორმანსს დავდებ. ან ყველაზე ცუც. საშუალო და შუაში ყოფნა სუსტებისთვისაა. ნახო. ყოველ შაბათს 22 საათზე
მთელი სამყარო იძინებს, მაგრამ არ ძინავთ მათ. მაფიოზებს. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ეს ქართული YouTube-ის მაფიის მესამე სეზონის გრანდიოზული ფინალია. და ამ შესანიშნავ მაგიდასთან მარტო არ უნდა ვიჯდე, რა თქმა უნდა, ასე რომ დაუძახოთ მონაწილეებს, თუ შეიძლება შემოვიდნენ, თქვენ კი გულები გაგვისპამეთ, დაალაიკეთ და მონაწილეები მაგიდასთან შემთხვევითობის პრინციპით მიუჯდებიან. შესაბამისად ბატონი ბექა სლენდერა აირჩევს, აარჩევინებს რიცხვებს და მის მიხედვით განთავსდებიან მაგიდასთან. ველოდებით, პირველი რაბანა არის, გთხოვთ. 6 ნომერი. ბასტო, ნახოთ რომელ ნომერზე დაждდება. შესანიშნავია. აი ხა მაღაზია. კოპალას თუ შეიძლება. ბრავო, ბრავო, რა ნომერია? ესა. ტაში, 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 ტაში. ასა რა ქვია? მოგზანდით. ალამ უფრო აქ. ნიკა 4 ნომერზე. არანაირი ჩატყობა. მეათე ნომერზე. ბენთენი გამოდის. და 7 ნომერი შემოგვიერთდა. გავამხნევოთ ერთმანეთი. გილოცავთ ძვირფასო მეგობრებო, თქვენ მაყურებლის რჩეულები ხართ. 11 MVP შეიკრიბა ფინალში, მესამე სეზონის ფინალი ასე დაკომპლექტდა. უღრმესი მადლობა თქვენ და მაყურებელს პირველ რიგში. ფინალში, სადაც საპრიზო ფონდი 10000 ლარი არის, რომელსაც მაფიის გამარჯვების შემთხვევაში სამზე გაიყოფენ, პატიოსნების შემთხვევაში შესაბამისად, ხოლო თუ სერიულმა მოიგო, ცალკე წაიღებს. ასევე ფინალში უკვე მოხვედრა ნიშნავს, რომ საპრიზო ფონდიდან 500 ლარს მიიღებთ და არ დაგვაუწყდეს TikTok ედიტების გათამაშება, სადაც 6000 ლარი არის ჯამში საპრიზო. სანამ დავიწყებთ, უღრმესი მადლობა ევროპოპს, ჩვენ გენერალურ სპონსორს, რომ უკვე მესამე სეზონია ჩვენს გვერდით არიან და დღეს გამარჯვებულს, ასე ვთქვათ, ევროპოპი გადასცემს საპრიზო თანხას. წარმატებებს გისურვებთ თქვენ ყველას, მეგობრებო. ასევე უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ბენედიქტინერს, რომელიც არის გერმანული იმპორტირებული ლუდი. თქვენ სადღეგრძელოს დავლევ, შეგიძლიათ მიირთვათ. ბენედიქტინერიც თავის რჩეულს სიმბოლურ პრიზს გადასცემს. მადლობა. და კამპას ძალიან დიდი მადლობა, რომ მთელი სეზონის განმავლობაში გვამხნევებს და ჩვენთან არის ქართული ნატურალური წვენი და ისიც გამოავლენს თავის რჩეულს. ასევე ამ შესანიშნავი გარემოსთვის უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ მხარდამჭერს, Hotels & Preference Huanling Tbilis, კონკრეტულად კი Legends Bars, ამ შესანიშნავი გარემოსთვის. და მინდა გითხრათ, რომ Huanling-იც გადასცემს თავის რჩეულს ორკაციან ვაუჩერს თავის სასტუმროში, რომელიც დარწმუნებულია, რომ ძალიან კარგად დაისვენებს და შესანიშნავი პრიზი იქნება. პრიზები ამით არ სრულდება. ტურისტული კომპანია Voyager-ი თავის რჩეულს გადასცემს 5000 ლარიან ვაუჩერს, რომელსაც შემდეგ ნებისმიერ ტურში გადაცვლის, რაც მე მგონი, რომ ძალიან მაგარი საჩუქარი არის. ასევე, მეგობრებო, მოგზაურობა ამით არ სრულდება. ტურისტული კომპანია Travelfy თავის რჩეულს გადასცემს ემირატებში საგზურს, ორკაციან საგზურს. აქვე გეტყვით, რომ ფინალის სპონსორია სოკარი, რომელიც თავის რჩეულს გადასცემს 400 ლიტრიან ვაუჩერს ნანო პრემიუმის საწვის. და ბოლოსთვის კომპიუტერული ტექნიკისა და გეიმინგ აქსესუარების მაღაზია X-Market-ი თავის რჩეულს გამოავლენს და კომპიუტერის სრულ აპგრეიდს შესთავაზებს. ასე ლამაზად და მშვენივრად არის დახუნძლული ჩვენი ფინალი. წარმატებებს გისურვებთ, ძვირფასო მეგობრებო, დღეს მაფია, პატიოსნები თუ სერიული, ვინ მოიგებს, მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ერთად ვაკეთებთ შოუს ქართული YouTube-ის მაყურებლისთვის და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ მაყურებელს და თქვენ, რა თქმა უნდა, აქ მოგზანებისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. ავარია შოუ გავაკეთეთ, რა.
თავარია ვისია მოვნოთ. მზად ხართ რომ დავიწყო ძვირფასო მეგობრებო? დავიდა. თხოვთ დავაღამოთ და გავიცნოთ თუ ვის რა როლი აქვს ამ ქალაქში. მადლობა სლენდერას, რომლის არქივის ლინკიც იქნება აღწერაში. მაყურებელს მოუწოდებ გულები გაგვისპამოს, დაალაიქოს და გამოიწეროს არქები. იგვიწევს მხოლოდ პირველი ნომერი. და ირჩევს კარტს. მემშვიდობებით პირველ ნომერს. იგვიწევს მეორე. და ირჩევს როლს. მემშვიდობებით. იგვიწევს მესამე და გაეცნობა თავის როლს. მემშვიდობებით. იგვიწევს მეოთხე და გაეცნობა თავის როლს. მემშვიდობებით. იგვიწევს მეხუთე. და გაეცნობა თავის როლს. იგვიწევს მეათე. და გაეცნობა თავის როლს. მემშვიდობებით. იგვიწევს მე-11. და ნახავს თუ რა როლი დაუტოვებს. მემშვიდობებით. ყველამ დავიძინოთ. თავები ცოტათი დაბლა დავხაროთ. თუ შეიძლება ხელები ავიღოთ მაგიდიდან. შუმად ნელა. იგვიძებს მხოლოდ მაფია და გაეცნობა ერთმანეთს. მაფიოზები დაუქნევენ ხელს ერთმანეთს. დონმა დაიქნიოს ხელი მხოლოდ. ვემშვიდობები მაფიას. წარმატებებს უსურვებ. იგვიწევს მხოლოდ დონი და დონი გადახედავს ქალაქს. წარმატებებს უსურვებ დონს. მემშვიდობები. იგვიწევს მხოლოდ დეტექტივი და დეტექტივი გადახედავს ქალაქს. წარმატებებს უსურვებ. იგვიწევს შუმად. იგვიწევს მხოლოდ მანიაკი და მანიაკი გადახედავს ქალაქს. წარმატებები მანიაკს. მემშვიდობები მანიაკს. იგვიწევს მხოლოდ ექიმი და ექიმი გადახედავს ქალაქს. წარმატებები ექიმს და მემშვიდობები. თენდება ამ გრანდიოზულ და ცოდვებით ახსავს ე ქალაქში. ქალაქში, სადაც წარმატებებს გისურვებთ ყველა თქვენგანს, უკლებლივ. დღეს არის ფინალი, ყველანი ხართ გამოცდილები, შესაბამისად არც ერთ ფოლს არ გაპატიებთ, სულ
თქვენი გაგდებაც რომ მომიწიოს, შეგახსენებთ რომ მეოთხე ფოლზე დატოვებთ თამაშს. ნებისმიერი გადალაპარაკება რომელიც იქნება ხმამაღალი, დატოვებთ თამაშს. წარმატებებს გისურვებთ, გავერთოთ პირველი ნომრის 1 წუთი. გამარჯობა მეგობრებო. ესე მოხდა პირველ ნომრად დავჯექი. არ ქონდა არანაირი მნიშვნელობა რა ნომრად დავჯდებოდი, ერთადერთი ბასტოს გველი არ მინდოდა დაჯდომა. მაგრამ ბედმა ესე მარგუნა. უბრალოდ რატო არ მინდოდა და მე მეუნება რომ რაღაცა ხმე მესმისო შენგანო ძალიან დიდი ხარო და ხლუგუნებ. მაგრამ მომივიდა პატიოსანი მოქალაკე და გინდა ბასტო იჯდეს ხა ჩემ გვერდით. და ვინც გინდათ ის. აღნიშნავ იმასაც არ მაპატიას, მახარა რო არ არის ფინალში ჩემი გიორგი, როგორ მაკლია. მაგრამ არაუშავს ძმით ვარ წარმოდგენილი. რა შეიძლება მაგიდას ძალიან არ მომეწონა ორი ნომერის სიტყვა. ვერ ლაპარაკა მაინც და მაინც კარგად. სამი ნომერი გამოცდილი მოთამაშეა და დავაკვირდები. 4 ნომერი საიდან როგორ მოხვდა ფინალში ეგეც არ ვიცი. 5 ნომერი ცირ არის ვენდობოდი, აქამდე ვენდობოდი, მაგრამ ამ წრეზე ვეღარ ვენდობდი. 6 ნომერმა მართლა ისეთი რაღაც ხო ვინ ამოგივიდათ რომ ძალიან პოზიტიური იყო და მგონია რომ კარგი როლი შეიძლება იყოს. ექიმა ლაშა დახილოს. იგი ჩემენების ხედა მაფიოზები და არ ველაპარაკე იმაზე რა, რომ არ დამეწო. დასრულდა თქვენი დრო. 2 ნომრის 1 წუთი. გამარჯობა. მე ვარ ბასტო, სუმინო და მის თქმა რა. მე ვარ ბასტო და მე ვარ სუპერ სკიბიდი ტოილეტი სიგმა. მე ვარ პატიოსი, მოკლედ გიორგი მეორეჯერ გახსნა უკვე ესე მაგიდა რა. წინაზეც ეგრე გახსნა რომ მაფიოზი ვარო და რაღაცა ისა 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 ესაო. და მაშინ იყო დეტექტივი ყავი, ხო? ეხლაც მსგავსი რაღაც თქვა, არაფერს არ მეუნება შენი გახსნა მაგის თქმა მინდა რა. სხვადასხვაშორის იმასაც ვიტყვი რომ მართლა ჩემ გვერდზე როცა იჯდა და ცუდი კარტი იყო, ყველა ჯერზე გავგეხმა, როგორი იხსნი და რო იხსნის რაღაცაი თელ იმას ახახუნებს ეს და მესმის, მაგრამ რატომღაც ორივე ჯერ არც ერთხელ არ გამიგდია რა, მაგრამ დღეს ვადასტურებ რომ საერთოდ არაფრის ხმა არ გამიგია მართლა გიორგის იმისგან რა ქვი. არ გამიგია რა მართლა. წინასწარ მინდა რაღაცის თქმა რა ედიტისთვის, უბრალოდ ხო შეიძლება. ჩემი გადმოსახედიდან მაფიოზი არის 4 ნომერი, 6 ნომერი და 9 ნომერი. დანარჩენს არაფერს არ ვიტყვი. დამაედიდეთ თუ მართალია. დასრულდა თქვენი დრო, 3 ნომრის 1 წუთი. მოგესალმებით, მე ვარ თორნიკე და პატიოსანი მოქალაქე ვარ. პირველ რიგში მიხარია, ამით დავიწყებ საუბარს, რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ და ფინალია. ეხლა რაც შეეხება ჩემამდე გამოსვლელებს. ну პირველ ნომერმა დასაწყის კაი იყო რა რეალურად პირველი 20 წამი რაც უსმინე ნორმალური იყო მაგრამ აი 21 წამიდან უკვე რაღაცა აი მეძღება ხოლმე რა წინასწარ ამბობთ ხოლმე რაღაცას მართლა აი არ მიყვარს რომ წინასწარ რაღაცებს თავო თუმცა იუმორის ნაწილი შეიძლება გავატარო რადგან პირველი ხარ და ასე შემდეგ მეორე ნომერს კიდე სანამ მაგ არგუმენტებით იქნები მაფიაში რომ ვიღაცის ხმა გაიგე მანამდე არ ვითამაშებ შენთან რა ფონს ვიღებ არასდროს არ დამისახელებ გიორგი გავიგე თუ არასდროს არგუმენტი არ არის ორი ნომერს დასრულა ნუ იღებ ფონს არ ვაფშე არ მინდა რომ ფოლები გაღებიო უბრალოდ აი არ მინდა რომ ამ თამაშში დღეს მე მოვისმინო ეგეთი არგუმენტი იმიტომ რომ ეს არის ფინალი და ანუ ეგეთი არგუმენტი უბრალოდ არ მინდა რომ გავიგო რა რავი ხა შესატევი და გასაშავებელი არც ერთი არ ახართ რეალურად პირველ წრეზე და რავი Okay, ვითამაშებ პირველ თანას და მეორე თანას. მართლა, უბრალოდ ჯერ არ ვიცი ვინები ხართ, მაგრამ ვითამაშებ თქვენთან რა გავისკავ. დასრულდა თქვენი დრო. 4 ნომერს უსმენთ? მოგესალმებით. პირველ ნომერს ანუ ჩოლური გახსნა ქონდა, როგორც ხდება ხოლმე, მეორე ნომერმა შემომიტია უკვე. ხოდა, პატიოსანი მოქალაქე ვარ, ვითამაშებ პატიოსანი მოქალაქეებთან ერთად, ანუ მაგას თამაშის პროცესში ნახავთ. მესამის სიტყვაც მომეწონა და მეორე ну сам я стан ერთად ვითამაშებდი ჯერჯერობით მიუხედავად იმისა რომ მეორე ნომერმა უკვე ვიღაცები მაფიოზად დაგვასახელა. სულ ეს იყო ბას დანარჩენს შემდეგ. მადლობა. ხუთიანს უსმენთ? მოგესალმებით. წინაზე მოსასხამის garaში და აწ უკვე მოსასხამით. პირველ ნომერზე რა შეიძლება ითქვას? გარდა იმისა რომ მისი ხო არ წინაზეც ეგრე იყო, მე ვფიქრობ ძალიან ნეიტრალური ვარ რა, ანუ ვერც იქითკენ წავალ, ვერც აქეთკენ ვერ წავალ, ეხლა რა მის თქმა გადაჭრი ძალიან რთული იქნება ნულოვან წრეზე. მეორე ეგრევე რაღაცები არ ვთვლი რომ სერიოზულად ილაპარაკა. არ ვიცი, აი ხო, არ ამგონია რომ სერიოზულად ილაპარაკე, რაც ილაპარაკე და ახაც ცოტა ნეიტრალურ პოზიციას დავიჭერ რა. მესამემ თითქოს დაიწყო უკვე პრობლემების ძებნა მეორე ნომერში და ეგოდნავ არ მომეწონა, გასაგებია რომ შენი ორი ის იმასა ქენი რა ქვია ანუ გამოიყენე და თქვი და ქალაქს უტოვებ ამას და რაღაც ოდნავ ეგრევე შეტევაზე წახვედი რა მეოთხე ნომერი ძალიან არ ვიცი არაფერი მეოთხე ნომერზე მეორე ნომერს გამომახვილა ყურადღება რომ ტიმში რო ამ არ მომეწონავ თუ რაღაც გამაშავე უკვე ხო თუ რაღაცა ეგეთი თქვი ხო ხო ესეც ყურადღებას არ უნდა მიაქციო ამას ყურადღება ჩემი აზრით 6 ნომერს უსმენთ მოგესალმებით მეგობრებო მიხარია დღეს აქ თამაშობ, არც თუ ისე გამოცდილი მოთამაშე, მაგრამ მაინც რაღაც ის.
საშუალო დონის მოთამაშე. დავიწყებ ახლა პირველი ნომრით. რაღაც არ მომეწონა რა. მე ხო თვალებით ურთიერთობ პატრონო წამყვანო ხალხთან და რაღაცა თვალი თვალში ვერ გამისწორდა და თან თითქოს რო ვერ გამისწორა ამ ფონზე მე თქვა რომ ჩემი ის დიდად არ აღიზიანებდა რა მეექვსე ნომერმა დაიწყო ძალიან პოზიტიურად რა რაღაცა და რაღაცა ვერ დავიჭირე სიმართლე ამ კაცის თვალებში პირველ ნომერს ვსაუბრო მეორე ნომერს რა შეეხება ხო არა სერიოზულად რა როგორც შევია ხოლმე საყვალად ისე ასე თავისი ედითებით და რაღაც რაღაცებით ჩაი არა ასე შეხოლებოდ მესამე ნომერი ცოტა გაბრაზებული მეჩვენა და ცოტა დაძაბული მეჩვენა და თითქოს ენა უშრებოდა საუბრისას და ცოტა ნერვები შევამჩნია და არ ვიცი რატო რას დავაბრალოთ ეს ყველაფერი მეოთხე ნომერი იყო ყველაზე ნორმალურად ვინ საუბრობდა რა ალბათ ავირჩევი გუნდში მასთან ერთად თამაშს მეხუთე ნომერმაც ზოგადად ისაუბრა მინდა რომ წარმოდებები გისურვოთ ყველას მადლობა შვიდ ნომერს უსმენთ გამარჯობა. გიძულებთ მოქალაქეებს წარმატებას, მოგვიგოს ეს ხერები. პირველი ნომერი ხო რა ვიცი, რა შეიძლება ითქვას. კარგი პოზიტიური გახსნა იყო. მეორე ცოტა არასერიოზულობა არ მომეწონა, იმიტომ რომ მაინც ფინალია და თუმცა რა თქმა უნდა ხელს არ ვადებ. მესამე საუბარი მეტანაკლებად მომეწონა, იმიტომ რომ მეორე ნომრის არასერიოზულობაზე გავუსახაზი და ვეთანხმები მაგამ ბავში, მეოთხე ნომერი ნეიტრალურად. მეხუთეც უფრო ნეიტრალურად ყველაზე მეტად მომეწონა 6 ნომერი და მითამაშე 6 ნომერთ. მადლობა. თუ დაასრულეთ, 8 ნომერს უსმენთ. გამარჯობა. პირველ ნომერთან ნეიტრალურად თავი ამბობდი. ბასტოსთანაც ნეიტრალურად მის საუბრინა გამომდინარე, მაგრამ როცა კობალა საუბრობდა მასზე, აიღო ფოლი. მაფია რო ყოფილიყო, არ ამგონია ფოლი ესე პირველი რეპლიკაზე გაერისკა. შენი აზრით რაღაც უფრო თავისუფლად თამაშობს, ამიტომ უფრო მომეწონა ამ შელაპარაკების გამო. კობალა მართლაც ზედმეტად ნერვიულობს შენი აზრით. რაც შეეხება TMG-ს, TMG-მ გვითხრა რომ ითამაშებს მოქალაქეებთან ერთად. და რატო მოქალაქეებთან? ეგ არის საინტერესო ჩვენთვის. და თან პირველი სამი ყველა გუნდში აიყვანა. რაბანას მიმართავ რომ ყველა გმირი მოსასხამს არ ატარებს, კი არა? ყველა გმირს ნიღავი აჭirdeba. 6 არ მომეწონა შეხოთაშორის, რადგან 4 მოეწონა და 7-ის არ მომეწონა, იმიტომ რომ 4 და 6 მოეწონა. დასრულდა თქვენი დრო. 9 ნომერს უსმენთ. მე ვითამაშებ 1-იანთან, 3-იანთან და 6-იანის მომეწონა, იმიტომ რომ იმდენად დეტალურად ციგობდა რაღაცები დაეჭირა და ელაპარაკა და კომენტარი გაეკეთებინა, რომ პირველ რაუნდში დავიმატებ, გონია რომ უფრო დაკვირებულად თამაშობს და არა რაღაც შორტების ჩაგდება. 3-იანი ჩემთვის ძალიან პატიოსანი იყო ამ რაუნდში და ის ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ აი მაგალითად 5-იანი არ მომეწონა, იმიტომ რომ 3-იანზე უკვე პრობლემა დაიწყო. თუ პატიოსანი ხარ, შენ ყველა დეტალს აკვირდები და იქ რაღაც საეჭვოა, რაც ხას უსვამდა. ეგ ჩემთვის რო საეჭვოა, ჩემთვის ხარ შენ მაგითო საეჭვო. 2-იანი იმიტომ არ მომეწონა, რომ ერთი წუთის არ მომეწონა რა, უბრალოდ თავიდან მართლა კარგად დაიწყე. მეთქი აი ბასტო რაღაცა მართლა ისე როგორც ხალისიანად ხსნის, მაგრამ ბოლოს დამიც როგორი გზომა დამჩალო, თითქოს დრო არ იწოდი რა, უნდა გელაპარაკა და აი 4 6 და 9-ო რა და თან ჩემ მე რომ მასახერე პატიოსთან თუნდაც გადაობით, მე მაგათ ეგ მაგას ვერ მივიღებ. რა მე პატიოსანი ვარ და შენ ამ 4 6 9 ედიტების პონჩი შეიძლება იყოს მაფიოზებიო. შეიძლება იღადავე, მაგრამ არ მომეწონა ეგ. 8-ზე ნეიტრალურად, 7-ზე ნეიტრალურად რა. ამღამით მე 205 შორის რომელიმეს გადავამოწებ და ინფორმაციას გეტყვით პას. მადლობა. 10-ს უსმენთ. გამარჯობა, მე ვარ ბენი, პატიოსანი მოქალაქე. პირდაპირ მინდა დავიწყებო. ჩემთვის ამ მაგიდაზე ხიტას დავეთანხმები, ვინმე თუ არის წითელი, გარანტირებული ჯერჯერობით პირველ რაუნდში არის ჩემთვის ბასტო, იმიტომ რომ ფოლი აიღო, კი ცანც არა ედითებს რაღაცები იქ თაკეთ, მაგრამ ჩემი აზრით მაგ ლოგიკას არავინ არ გაყვება ამ მაგიდაზე, რომ ბასტო ნახა თქვენ ედითვისთვის ეს არის რავი, ანუ გადაწყვეტილი რაღაც. მე არ მომეწონა შენი და კოპალას ეგრევე როგორც კი გათენდა რაღაცა თვალის ჩაკრები, ჩაცინებები ერთმანეთში. მე ესე დავინახე. მარა შენ ხარ დაძაბული, სპიჩის დროს იყავი ძალიან დაძაბული და რაღაც გასერიოზულება დააპირე და ნიკას უყურე პირდაპირ რაც ვთამაშობ და ძალიან მოუხერხებლად ზის, საუბრითაც ძალიან დაძაბულად საუბრობდა და ჩემი აზრით 3-4-ში ერთ-ერთი, ორივე თუ არა ერთ-ერთი შავი ზის. მეხუთე საუბარი ნეიტრალური, მეექვსე საუბარი აი არ ვიცი რა ვთქვა. მოკლედ ვთამაშებდი 8-თან და 2 ნომერთან. მადლობა. 11 ნომერს უსმენთ. მოგესალმებით, მე ვარ ლუკა და პატიოსანი მოქალაქე ვარ და ერთ ნომერზე ელაპარაკა თითქმის ყველა რომ ნეიტრალურიაო და არავინ არ ითამაშა და
მე მინდა რომ ვითამაშო პირველ ნომერთან, იმიტომ რომ მომეწონა გახსნა. Და ხო, ცხრიანმა აგიყვანა, რაც არ მომეწონა, თვითონვე ცხრიანი არ მომეწონა. თან დეტექტივობას იბრალებს, ეგრე პირველ წრეზე, არ ვიცი ეგ რა ხოდია, არ ვიცი. ორი ნომერი ნეიტრალურად ბასტოა და როგორც ღლავუცობს ხომ ისე ღლავუცობს, სანომერთან არ ვითამაშებ. ნეიტრალურად ხარ შენ, მაგრამ არ ვითამაშებ მაინც. 4 ნომერი მგონია რომ ნერვიულობს და რის გამო ნერვიულობს არ ვიცი, ამიტომ არ ვითამაშებ 4 ნომერთანაც ჯერჯერობით. 5 ნომერი მომეწონა, იმიტომ რომ რაღაც ლაღად იყო. მე მომეჩვენა რომ ლაღად საუბრობდა რა და დაძაბულობა არ ეტყობოდა. 6 ნომერი საუბარი არ მომეწონა ბოდიში. 7 ნომერი მომეწონა რომ სერიოზულად მიუდექი და გინდა რომ მოძებნო მაფიოზები და კარგად ითამაშო. 6 ნომერი საუბარი არ მომეწონა რაღაც ჩამოყალიბებული არ მომეჩვენა მე რაღაცებში. ჰიტაც არ მომეწონა, მგონია რომ ამ 4 კაცში მგონია რომ ორი მაფიოზი შეიძლება იყოს. მადლობა. ყველას მოგისმინეთ და გთხოვთ დავაღამოთ. პირველი ღამე. სანაო. დაღამდება, კიდევ ერთხელ გამოვაცხადებ სპონსორებს, უღრმესი მადლობა ევროპოპს, ისინი რო არა ქართული YouTube-ის მაფია ასეთი მაგარი ვერ იქნებოდა. უღრმესი მადლობა ბენედიქტინერს, უღრმესი მადლობა კამპას, ვოიაჟერს, Travel Fies, Socars და X Markets. მადლობა ყველა სპონსორს, ვინც ქართულ YouTube-ს გვერდით უდგას. ყველას წინავს. ხელები ავიღოთ, თავი ცოტა ჩამოვწიოთ. იღვიძებს მხოლოდ მაფია. დაირჩევს მსხვერპლს. მაფიას აქვს 20 წამი. გადაწყვეტილება გავიდა 20 წამი. იღვიძებს მხოლოდ დონი და ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი. იღვიძებს დეტექტივი და ეძებს მაფიას. მიიღო პასუხი. პირველ ღამეს მანიაკი არ იღვიძებს. იღვიძებს ექიმი და შეეცდება რომ გადაარჩინოს ის უბედური. მიიღო გადაწყვეტილება და თენდება. სოდვებით ახსავს ეკალაქში, სადაც თამაშს ფინალში, მესამე სეზონის ფინალში ტოვებს ნომერი 11. თქვენი ბოლო სიტყვა. აი რაღაც გრძნობა მქონდა რომ მე გავარდებოდი, მაგრამ მინ გადაამოწმე ლაშა თუ არ იყო. ხუთიანი არის ცუდი. მე ხუთიანი კარგად მეჩვენებოდა, რა ვიცი. პირველ საუბარზე და 8-9-ში მგონია ერთი მაფიოზი მე. რავი, ეგრე ამბობს რომ პირველ იმას თქვა რომ გადავამოწმე ამას და იმას შორისო და აა ვიცი, მეტი რავი ლაპარაკო. მინ გამაგდა, კალა მგონია რომ არ გამაგდებდა ახლა პირველ იმას, ხო? და კალას თქვი თავიდან, ვერ შენ გამანებდა. ბენიც არ მგონია რომ მაფიოზი იყოს. 4-ი ნერვიულობს ძალიან, მაგას დააკვირდით და 8-9-ში მგონია ერთი მაფიოზი. მადლობა. დავემშვიდობოთ 11 ნომერს. და საერთო წუთი. ძალიან მეწყინა. ხელჩასაჭიდი იმედია დავტოვე რამე მაგიდაზე და ეხაც მინდა რომ მალე გავიდო და უყურო რა ხდება, იმიტომ რომ ეგრე პირველი წლის მე უკვე ინტერესი გაიჩიტა და უკვე ინტრიგა გაიჩიტა და მეც არ ვიცი ვინაა, მაგრამ იმედი მაქვს რომ სწორ გზაზე მივდიოდი. კალა არ მგონია რა. მანიაკი იქნება 6-7 შორის გონია მანიაკი. კაცო, იქ გამაინტერესებს. მოგეს ამბებით მეგობრებო რეალური დეტექტივი. ეგრევე დეტექტივი თუ იხსნები. ხო.
რატო აკეთებ მაგას თქო როცა საშუალება ისედაც არის რომ შეიძლება მოკლან კიდე რატო ატიოსანი ვარ და უნდა გადავეფარო დეტექტივს და ზონა გადამოწმე შეთვის ამასო ცენტრი დაჭრა დასრულდა საერთო წუთი დასრულებულია და ორი ნომერი გახსნის წრეს მე მქონდა რამდენიმე კითხვა პირველ რიგში მქონდა საერთო თავიდან კითხვა იმიტომ რომ მეორე ვიყავი და რაზე მეუბნები რა სერიოზულობას ეთქოთ მართლა გიორგი კალატოს რომ ამბობს რომ ჩემებს არ შემეხებიო მაგაზე რა უნდა ვთქვა ოთხიანი ძალიან ნერვიულობდა და ვინც არ აღნიშნა რომ ნერვიულობდა და ვინც არ აღნიშნა საერთოდ რომ აი შეიძლება აღნიშნა რომ ნერვიულობს და კაია. ან ნერვიულობს და ანუ არავის ან ვინც არ აღნიშნა იყო ექვსიანი, შენ მგონი მოგეწონა ეგრე თქვი ხო? თუ ხო სწორად მახსოვს და კიდე ერთი ადამიანი იყო დამავიწყდა რა. მოკლედ ეგ არის ჩემთვის ძალიან საეჭვო და ჩემთვის რაღაც პონჩი. გასაგებია შენ მივიღე შენი ეგრო, გადავეფარე დეტექტივს და თავიდანვე თქვი, მაგრამ როცა იცი რომ პირველ ღამეს დიდი ვარ შანსია რომ ისაც აი სიკვდილა ხარ რა. მოკლან კიდე მაგას რომ იღებ თავზე რომ დეტექტივი ვარ, ამბობ უეჭველი, ანუ შენკენ მიგაქ რა. ხო, შეი ანუ ორივე ვარიანტი შესაძლებელი არის. ერთი რაც ვიცი ისა რომ ძალიან საეჭოა ნიკას შემდეგ ძდომა 6-7 ადამიანმა რამდენიმე მარგაუსვა ხაზი იმას რომ მართლა გეტყობოდა რაღაც რა და ამას ხო ხას არ უნდა ჩემთვის საეჭოა ამაზე მინდოდა საუბარი. ლუკას გაგდებაზე კიდე არ ვიცი ალბათ რენდომად გასროლილი არის რა. დასრულდა თქვენი დრო, კანდიდატურა არ არის დაყენებული. სამ ნომერს უნდა. აი ესე იგი რა. კაი, მაგაში მოყვე. არ არის 4 არის მიღებული? მაგაში მოყვე ხო 4 ან ბევრ სხვა სხვა თემებს შეიძლება ხო ძალიან ნერვიულობ და დედად მეც არ მომეწონა რა. და აი 11-ის სიკვდილს ცოტა ვერ მივხვდი, იმიტომ რომ ყველაზე ნეიტრალურად ისაუბრა და აი რა გინდათ თქვენ პროსტა რა. კაი, შერიფად იხსნები ნულოვან წრეზე. ამავე დროს შერიფი ვარო, ვაფშე სხვა კვდება, როცა შენ შერიფად ხარ გახსნილი. და ვისაც შენ ამოწებ ის შერიფად იხსნება და შენ ყავხარ გადამოწებული შავი რა. ანუ ნახე, რეალურად ეხა თამ შენც არ ხარ. რა? პიტეც. მოიცა, არც ერთი არ ხართ? ოკეი, აი ხარ ხდება. საუბარს აგძელებ. კაი, ვაყენებ 5 ნომრის კანდიდატურას, არ მაინტერესებს. მე ვერ მიგიხვთი მაგას ახლა რა. ვაყენებ 5 ნომრის კანდიდატურას, 9-ც უნდა იყოს დაყენებული. კიდე რავი, რა გითხრათ? აი ეს ახლა ძალიან დავიბენი, რა თქმა უნდა, ორივე შერიფი გაიხსნა, ორივე მოიშორეთ, მართლა კამარი ხო არ არის რა. ჩავეხსენია. დასრულდა თქვენი დრო? 4 ნომერს უსმენთ? ხო, ცოტა წეგან მე შემოჩენ რომ ცოტა ნერვიულობდი, იმიტომ რომ მოქალაქის როლით დიდი ხანი არ მითამაშია და აი იმის მერე ავნერვიულდი, რაც თქვი რომ მოქალაქეებთან ერთად ვითამაშებდი თქო და მაგას უკვე ხაზი გაუსვა ჰიტამ და ივიცოდი წინასწარ ეგრე რომ იქნებოდა. პლუს არ მომეწონა ბენი 10 ნომერი და 9 ნომერი და 5 ნომერიც ვერ გავიგე მართლა რა ხდება და ვფიქრობ რომ ან ლაშა მართლა იმას აკეთებს, რასაც ამბობს, ან მაფიოზია და უბრალოდ ყველას თავსურებს და 5 ნომერმაც დეტექტივი ვარო და ეხა იზახს რომ აღარ არის. 4 5 ვერ გავიგე. მოკლედ, ჩემი კანდიდატურა იქნება 5 ან 9 და მოდი 5 დავასახელებ და საუბროთ 9-საც დავასახელებ. პას. მადლობა. 9-იანის კანდიდატურა არ არის მიღებული, მხოლოდ 5-იანია მიღებული, უკვე დასახელებული 5-იანს უსმენთ. ეხა მე მიყურებ და თქვენ შავკარცხე და ბეტმენის როლში ამოფარებულს ხო? გასაგებია ყველაფერი რა. გავდივარ მე მოკლედ როგორც ჩანს მაგიდიდან. არა, ვიტყვი არავის არაფერს. მე გავდივარ უბრალოდ, ძო. პას. დასრულდა თქვენი დრო. 6 ნომერს უსმენ? რა კარგია რომ თავი შემილია დავდო ადამიანს რომ მაფიოზია 5 ნომერზე, ჩემი აზრით. არ ვიცი ძალიან მარტივად დანებდა თუ როგორი იყო თუ რანაირად იყო. მე ხომ მაქ ხოლმე რაღაც ცნობები თუ ინოს ჩემი ის ერთი თამაში გინახავთ, მაქ ხოლმე რაღაცა გვერდითები ცნობები და მაშინ არ დაემთხვა, მაგრამ ახლა რაღაცა ის
გამიჩნდა რომ ძალიან მაფიოზ ხსრობ ახლა მარჯვენა მხრიდან. ხო, რაც შეეხება 11 ნომრის გაგდებას ზანგული მეტკინა სხვათა შორის. იმიტომ რომ ერთადერთი ადამიანი იყო ვინც ყველაზე ნორმალურად ისაუბრა და ძალიან გული ჩამწკრა. კანდიდატურას რაც შეეხება ორმა ადამიანმა ცხრა ნომერმა თქვა პირველი რომ ექიმი ისა დეტექტივი ვარო და მე რაბანას ჩაკვეხება მასში ძალიან ისე საეჭოთ მომეჩვენა რა და საერთოდ მაგან დაძრა ეს ფიქრები 5 ნომერთან დაკავშირებით და შეუერთები იმ კამპანიას სადაც 5 ნომერი დასახელდა. მადლობა. დანარჩენი ისე თერაპი არის. 7 ნომერს უსმენთ? ხო, აქ რა ხდება მართლა არ ვიცი, მაგრამ ნუ ის დარწმუნებით ვიცი რომ რაბანა რაღაცას მაიმუნავს ესე რომ თქვა. არავის არ დავასახელებ, ერთ რაღაცაზე გავამოყურე ყურადღებას მე-6 ნომერმა თქვა რომ თავდადები შემიძლია ვთქვაო რომ მეხუთე არისო მაფიოზიო შეიძლება ეს დეტექტივის სიტყვაც იყოს და რაღაცნაირად 70-ავით ამიტომ მე მინდა რომ მოუფრთხილდეთ ამ კაცს ყოველ შემთხვევაში იგამდე სანამ საბოლოოდ არ დაუწმუნდებით ვინ არის და რა არის არავის არ ვასახელებ ზედმეტად ჩემი აზრით უნდა გავიდეს რაბანა ეხპას მადლობა 8 ნომერს უსმენთ დაუსაუბრ თამაშია რადგან ზედმეტად ბევრი ადამიანი არ მომწონს რა თელ თამაში ვერ გავიგე კოპალას და ლაშას აქ ეს თვალით კონტაქტი რაღაცას ლაპარაკობენ სულ პირველი რაუნდის გარდა აი ხაც გააგრძელა შემდეგ დღესაც რა ამიტომ მე კოპალას ვასახელებ თან TMG-ს არ მომეწონა პირველი რაუნდი ორივე რაბანას შეუტიეს თითქოს ერთმანეთზე ცუდი აფერი რა თქოს და არც კარგი მაგრამ რაღაცა სისტემაში თითქოს იყო ეკვალაფერი კალას მიმართავ ერთი რომ პირველ რაუნდში ბევრი რაღაცა გამურჩა და მინდა რომ უფრო მეტი რეაქტიურო ჩაერთე ისე როგორც პატიოსნის როლით თამაშობ ხოლმე. ვიცი, მაგრამ ხო რაბანამ რაც გააკეთა, ეგ არ ვიცი რამდენად ლოგიკურია, ლაშა არ მომწონს. ეგ სხვა რო პატიოსნის როლიდან ეგეთი რაღაცა გამოიწვია, ოკეი, მესმის ეგ, მაგრამ პირველ ღამეს რო დეტექტივად გაიხსენე და გადარჩი. ეგეც ძალიან საინტერესო რატო გადარჩი რა. მე რო მაფიოზი ყოფილიყავი, მოკლავდი ეგრევე. რაბანასგან მაინტერესებს უკვე კავშირი და ჩემს პერე ვინც ხართ? 4 დაასახელე და შენ 9 დაასახელე. გასულა? მე არ ვარ დეტექტივი, ვარ პატიოსანი მოქალაქე. ნამდვილ დეტექტივს ხო გადაამოწოს 8 ნომერი, რომლისგანაც ახლა ველოდებოდი ძალიან რაღაც დედუქციურ დასკვნას და ადამიანი, რომელიც აი ამ რაღაცას ვერ ხვდება და დანებებულ მაფიოზე კომენტარს არაკეთებს და კიდე მე მიტევს და ასახელებს 3 ნომერს და გადაგაქვს შენ ინტერესი სხვა რაღაც აკითხების მიმართ, ჩემთვის საეჭვო ხარ რა. პირველ რაუნდში შენ იყავი ჩემთვის ნეიტრალურ, ეხლა აღარ მომწონხა რა, ამიტომ ნამდვილ დეტექტივს ხო რა, აგერ 8 ნომერი გადაამოწმეს რა. მე ვარ პატიოსანი, არ მომეწონა 2-იანი, არ მომეწონა 5-იანი, ჩემ რაც ბასტონ თქვა, მე ტარგეტი ვარ, გასაგებია, მითუმეტეს თუ მე რაღაც პონჩი ექიმი დამხილავ და პატიოსანი გადარჩებოდა, დიდი პლუსი იქნებოდა. რაბანა ძალიან კარგი, ძლიერი, წითელი კარტის მოთამაშია. გავიხსენი, იმიტომ რომ მისი ემოცია ზუსტად მეტყოდა პასუხს არის თუ არა. ადამიანმა დანებდა და თქვა რომ მე გავდივარ ხმას არ უღებ. რა უნდა ვიფიქრო, ესე იგი მაფიოზია, ხო? მე არ ვარ დეტექტივი. მაგრამ ეხლა აღდგები და 8-ს გადავამოწმებ. გაწყობს? ხო და ნამდვილ დეტექტივსაც ვთხოვ რომ რა გადაამოწოს, იმიტომ რომ შენ თუ პატიოსანი ხარ, ჩვენ გზაზე დაგიმატებ, ნუ ჯერჯერობით წითელ კარტს გურის ხო რა თორე შეგება სერიულიც იყოს, არ ვიცი. არ მომეწონა შენი შეფასება რა. 5 ვასახელებ, გადის 5 ნომერ თვითონაც არ ახვედაზე ხო არა? 10 ნომერს უსმენთ? პირდაპირ დავასახელებ 900, კალა, 4 დაასახელე შენ. ძალიან მარტივი მეჩვენება ახლა რაბანა, ანუ ნახე, პატიოსანი გაიხსნა. ისიც გაიხსნა, არ ამბობს მაფიოზი ვარ, არ ვარ, არაფერს ამბობ, მთელი თამაშია ყოველას გვიღიმის და არაფერს სხვას არ ამბობს. ის რომ შენ უეჭველი მაფიოზი ხარ, აი თქვენ ორში უეჭველი შავია. ან ერთი ან მეორეა, ან შეიძლება ორივე, მაგრამ ასე მარტივად ადამიან ხმას არ იღებდეს და დავნებდე ფინალში, დავნებდე პირველივე რაუნდში, შანსი ნული, ანუ ეგეთი რაღაცა, ანუ არ არსებობს. ვინც არის ნამდვილ დეტექტივი, ხო, ამის მერე გადამოწმებით გაიხსნას, ან ნამდვილ დეტექტივი ვინც არის, იმიტომ რომ ორი გაიხსნა და არც ერთი არა დეტექტივი. ცხრის კანდიდატურას ვასახელებ, იმიტომ რომ მეტი ილაპარაკოს და იმედი მაქვს რომ ის არ იქნება სულ რაბანაზე ხელის შეწმენა, შენი თავის უბრალოდ გაიმართლე, რომ პირველივე ღამე შენ რო იცი რომ ყოველთვის შენ ყდები. Ну, короче, რა, პირველი ღამე შენ რო ყდები ყოველთვის. აი, დასულთა. პირველი ნომრის 1 წუთი. რაბან, შენ თუ მაფიოზი ხარ, ის ერთი გიტეხია. მართლა. აი შენ ორ თანაგუნდელთან ერთად რომელიც ძალიან განისტის მაგნობა. შენ თუ პატიოსანი ხარ და ეხა არ იბრძვი და გადიხარ. მაგის უფრო არ მჯერა.
იმიტომ რომ შენ თუ პატიოსანი ხარ, ეხა თავს უნდა ასხანდე აქ რომ რაღაცას ლაპარაკოთ. მე პლუს მაგას იხსნები რომ ის შავიაო. შენ რომ პატიოსანი იყო, შავს რატო დაადებ ხელს ვიღაცას, ხო? ანუ რაღაცა უნდა გელაპარაკო. თუ დანებდი, ანუ მიხვდი რომ არასწორ რაღაც ხმენდება ჩაიდინა და ეგრევე დანებდი. ეგ არის? ძალიან გაუცრუე იმედი შენ გუნდელებს, მე ჩემი აზრით. გამანებე თავი ხარ ერთი წუთი მაქვს, მე შენთვის ამცალია. 4 ნომერს დაასახელებ, მოთხოვნა იყო 4 ნომერს, ანუ 9 ნომერიც დაასახელებ, მერეს ვიღაც სხვა დაასახელებს, 5 ნომერი დაასახელებული იყო ისედაც და ჯობდა რომ 9 შენ დაგასახელებინო, თუ მაინც და მაინც გინდოდა, ანუ რაც შეეხება ჰიტას ლოგიკა, ლაშა, ჰიტა მიუხედავად ყველაფრისა, მაინც ფინალია, დაძაბულობა, მაინც შენ რო ბევრი ლაპარაკო, მაგრამ შენ დაასახელება ცუდი ვარიანტი არ არის. ასე რომ მე ჰიტას ნალაპარაკებში პატიოსნობა დავინახე. შენ არ მომეწონე თავიდან, მაგრამ ეხა თამაში ისე მიდის, რომ ყველა ვარიანტი შენ მოგყვები. შენ რამე გითხარი, თუ პატიოსანი ხარ და ისე გატიხარ? დასახელებული კანდიდატურები არიან 5, 3, 9, 4. ამ თანმიმდევრობით თქვენ მოგეცემათ 30 30 წამი. 5 ნომრის 30 წამი. მოკლედ ლაშას ვაღიარებ, ძალიან კარგი მოთამაშე არის და ეს გათვლილი ქონდა თავიდანვე რა, რომ ფეიკად გაიხსნებოდა თუ კი შავი კარტი ამოუვიდოდა. გეუბნებით რომ ეს არის შავი კარტი. მე გავდივარ ამ თამაშში და პატიოსნად. უბრალოდ მე ჩემი არგუმენტებიდან გამომდინარე ამ რაც გააკეთა, რაც არ უნდა მეთქვა აზრი არ ქონდა უბრალოდ. ანუ ნულოვან წრეზე მე ანუ ვეღარაფერს ვეღარ ვიტყვი მეც. ისეთ რომ მე გავიმართლო თავი, არ არსებობს პროსტა. მაგის შანსი არის 0. დასრულდა თქვენი დრო? დეტექტივი ხარ თუ არ ხარ? არა. 3-იანს 30 წამი. ფოლი როიანს? სამიანს 30 წამი მიდის? აა ხო, ანუ ნახე, მე ხა თავს გავიმართლე, მოდი ამას ყავს თავს დავნებებ, მე ხუთში ვდებ ხელს, ანუ არმეს ის თუ პატიოსანი ხარ, ეგეთ პატიოსანი მართლა არ გამოდგები ქალაქს რა. ეხა ნახე, შენი არგუმენტი შენ მართო ლაშას უყურებ. ანუ შენ რა გონია რომ მე და ლაშა მაფიოზები ვართ, გავიღვიძეთ და კიდე ერთმანეთს უყურებთ ფინალში, ანუ თვალი ჩაკვრა არ ყოფილა, ანუ თვალი ჩაკვრა. კონტაქტი მაქვს ადამიანთან თვალში, იმიტომ რომ მე და ეს ერთმანეთს რო უყურებ, მე მინდა რომ გავიგო მისი ემოცია თვალებში უყურო და მივხვდე რა არის ესეთი. 900-ს უსმენთ? კაი, ნახე, ერთი წელი 100-ს. აა, ბენი, მომისმინე ადამია. ეხა, დაჟე ამ გამართლებაზე შენ რო გეთქვა რამე პატიოს, მე შენში ხელს არ აუწევდი. მართლა გულწრფელად გეუბნები. ამბობ შავიაო, ჯერი ხსნები, დეტექტივი ვარო და გადაგამოწმევ. ანუ რა ნული შანსია შენ რო პატიოსანი ხარ? შენ ან მაფიოზი ხარ, ან სერიული ხარ, იმიტომ რომ ეგრევე არ იცოდი რა უნდა გაგეკეთებინა. შენ რო პატიოსანი იყო, მინიმუმ ასე ვთქვი, 100 სულელეს ლაპარაკობ, ნამდვილი დეტექტივი გაიხსნას, მაგრამ შენაგდეკი გაიხსენი და მე შავად გადავამწმე რა. ამიტომ მე ხა შენ შეავწევ ხელს. დასრულდა თქვენი დრო? 400-ს უსმენთ? ჩემი არის მოიწყვე როცა როგორ თქვი რომ შენ რო პატიოსნური გეთქვა რაღაცაო არ დავწევ ხელს. ანუ დასრულდა თქვენი ხოლი? აი თავს ისეთ ვერაფრით ვერ გავიმართლებ, უბრალოდ დამასახელეს, იმიტომ რომ ცოტა ნერვიულობა მეტყობა და პატიოსანი მოქალაქე ვარ და თამაშობ პატიოსნებთან ერთად, ასე რომ თქვენი გადასაწყვეტია დანარჩენი, ანუ ჩემ ნერვიულობა არაფერს არ უნდა გეუბნებოდეთ წესით, იმიტომ რომ პატიოსანი მოქალაქე ვარ მეც ვერაფერს ვერ იმედი არ გა. დას ხოლს ვიღებ, მე რომ მაფიოზი ვიყო, კაცშული არ იხსნება. ამ დეტექტივობას არ დავიტოვებდი. თქვენ ანუ რას მელაპარაკებით ახლა? ეგეთი დებილი გონი. ძალიან ფოლი. ხმის მიცემა იწება. ხელი აწიეთ ზუსტად თვლაზე, თორე დაგვიანებული ხელი არ ჩაითვლება. 5, 3, 9, 4. ამ თანმიმდევრობით თუ ხელს არ აწევთ, თქვენი ხვა ბოლო კანდიდატურაზე გადავა. ვინ ფიქრობს რომ ხუთმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში, ეხლა უნდა აიწიოთ ხელი? 1 2 3 4 5 6 7 8. ვინ ფიქრობს რომ 3-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ვინ ფიქრობს რომ 9-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1 ხმა. ვინ ფიქრობს რომ 4-იანმა უნდა დატოვოს თამაში? მადლობა. 5 ნომრის ბოლო სიტყვა. მეგობრებო, რამე ნატურას ნუღარ ავთებ ჩემ გამოსაძახებლად. დავემშვიდობოთ 5 ნომერს. მოკლედ დანებებული მოფია გამოვედი, აზრი არ ქონდა რა. მოკლედ მე ვფიქრობ რომ ლაშას თავიდანვე მოფიქრებული ქონდა ეს სვლა, ვინაიდან რადგან ჩემზე უკეთესი მოთამაშე არის. მაჭუბა გვაღიარებ ლაშას თამარს. მოფიქრებული ქონდა ეს ტაქტიკა ჩემი აზრით, რომ პატიოსანი თუ ამოვიდო და აუცილებლად დეტექტივად გაიხსნებოდა და ვიღაცას გახსნი და ავტომატურად და მე ისეთი, აი მე მართლა გამოუცდელი ვარ. იმ ორ თამაში, ის ორი თამაში რაც ქონდა, უკვე ველოდი რომ ფინალში აუცილებლად ჩავისვრიდი და აი ჩემო მეგობრებო, ჩავისვარე ფინალში. იმედია ძალიან არ გამაკრიტიკებთ, მაგრამ აუცილებლად ვისწავლი ამ თამარს, კიდე უფრო მეტად დავხვეწავ და მეტად უფრო
შემდგარი მოთამაშე გამოგეცხადებით შემდეგში როგორ თუ დაინახეთ მე როგორც კი მაფია ამომივიდა დავიჭყალე აი ყველაზე მეტად მაფიისთვის არ ვიყავი მზად პატი მაფიის კარტით არ ვიცი თამაში მოკლედ არც მითამაში არასოდეს და აი დამეთო კიდევაც ეგრევე შემისრულეს კარგო მოთამაშეებო მოკლედ რა ლაშას ვაღიარებ ძალიან კარგი სვლა იყო და მე ეგარაფს ვეღარ ვიზავდი რა მოკლედ იმედია არ მიწყეთ იმედია ჩემ გულში მატკიროს ვინც მთელი ეს დრო მყარი ამიმა ერთი უნდა ჩავესვარა ბაპატიეთ სხვა გზა არ იყო რა всё ეხლა უნდა დაველოდო თამაშს რა იქნება როგორ იქნება ვნახოთ იმედია ჩემები მოიგებენ და 3000 ლარით გავალაკეთ და ხამე ფოლსურე 4-იანი გადამოწმეს დეტექტივის ფრიდან გადამოწმეთ ხო რა ორივე ფოლი 4-იანსაც ფოლი 3-იანსაც ო მე ჯერ ასეთი თამაში არასდროს მინახავს და იგვიძებს მაფია ჩუმად ნელა და ირჩევს მსხვერპლს ეს გადაწყვეტილება იღვიძებს დონი და ეძებს დეტექტივს მიიღო პასუხი ახლა იღვიძებს დეტექტივი და ეძებს მაფიას მიიღო პასუხი იღვიძებს მანიაკი და შეეცდება რომ გამოასალმოს სიცოცხლეს მიიღო გადაწყვეტილება და იღვიძებს ექიმი რომელიც შეეცდება რომ გადაარჩინოს მიიღო გადაწყვეტილება და თენდება ამ უმაგრეს ქალაქში, სადაც მაყურებელს ვთხო, რომ გულები გაგვისპამონ და თამაშ ტოვებს ნომერი 4. თქვენ ბოლო სიტყვა. Ну ხო, როგორც გითხარით, ცოტა გამოუცდილობის გამო ნერვიულობდი, მოქალაქით არასდროს მითამაშია, ჩვეულებრივი არასდროს, ну, დიდი ხანი არ მითამაშია და მაგიტო ვიყავი რაღაც ცოტა განსხვავებულად. მოქალაქე ვარ და ფიქრობ ну დაზუსტებით ვერ ვიტყვი, მაგრამ ვინც არ მომწონს იმას გეტყვით რა და ისე დაგიტოვებთ მაგ სიტყვას. ალბათ 9 ნომერს დაგიტოვებთ. დავემშვიდობოთ 4 ნომერს. და საერთო წუთი. მოკლედ არ ვიცი ვინ მომკლა, მოკლედ ცოტა დაბნეულმა ვითამაშე, იმიტომ რომ მოქალაქით თითქმის არ მითამაშია და პლუს ფინალი როე რაღაცა ცოტა დაძაბულობა მეტყობოდა და ეს აიტაცეს და გამიშვეს. ასე რომ იმედი მაქვს რომ მაინც მოქალაქეები მოიგებენ, იმაზე გამიმახვილეს კიდე ყურადღება რომ მოქალაქეებთან ერთად ვითამაშებთ. მოკლედ ამიყოლეს ეს ნერვიულობაზე და გამომიშვეს და ნუ გამოცდილებას ნენელა ვღებულობ, მაფიას როგორც იცით ხშირად არ ვთამაშობ, მაგრამ ნენელა ვიწებ და იმედი მაქვს შემდეგ სეზონში უკვე ისე დასპეციფიკური ვიქნები, როგორც სხვები არიან და გამოცდილები არიან. ასე რომ, ჩემი აზრით, მაინც მოქალაქეები მოიგებენ. 9 ნომერმა და 5 ნომერმა ისე არის თამაში, რომ მეც დავიბენი, მეთქი აქ რა ხდება და ანუ კლეთ გამოცდილება აქვს ისე, რომ სხვანაირად წაიყვან ეს თამაში და არ ვიცი, ნახოთ როგორ დასრულდება. ეკიმი შეხარ? ოპა! ძალიან და. აბა რომელია ეკიმი და მე? მე ვარ ეკიმი. ჰიტა.
დასრულდა საერთო წუთი. ძალიან სასიამოვნოდ ლაპარაკობდით და ცოტა ჩამთვლიმა. ასე რომ ამ წრეს სამი ნომერი გახსნის. ოკეი. ეხა ნახე რა, ვაყენებ ათინოვრის კანდიდატურას. შენი არგუმენტები ჩემ წინააღმდეგ რაც იყო ნულოვან წრეზე, ანუ იმენა ვიღაცას ვუყურებ. ხო, თამაშობ, არავისფერი არ უს და ვუყურებ ადამიანს, რომ თვალების კონტაქტით მაინც რაღაც შევამჩნიო რა. იგივე გავაკეთე 6-საც ვუყურებდი, 7-საც, ანუ 8-საც, ანუ რა მნიშვნელობა თვალი თვალში თუ ამას გავუყარეს, შენ ამაზე იმოშვები, ხო? ამაზე მაწვევი. მერე მეორე, 5 ნომერი როცა მე კანდიდატურა დავასახელ და მისმინე, შენ გავაპარაკე. ხუთი ნომერი როცა მე კანდიდატურა დავასახელე, შენ თავს მიქნევდი ესე კი და მერე შენ დრო რომ ხალი არ აქვს მე ხუთ ნომერი ის ვაფშე და იმ არ გაშავო ხელისაწეო რა შოშე მაგრამ ხო არ გაშავო მე არ მომწონსო არ მაშავ მაგრამ რა არგუმენტით მიტევ ანუ შენ გინდა რომ გამაშავო მაგრამ ვერ მაშავებ ხვდები და მაგ არგუმენტით მაწვევი და ეგ არ არის ეგ არ არის MVP-ს სულა ხვდები აბა ვის უტევ შეგიძლია გამაგებიო ვის უტევ აუ მე და ლაშას გვიტევ მე ჩემი ფერი ვიცი ლაშა გადამოწმებულია ხო, ეხა მგონია რომ დასრულდა თქვენი დრო. 6 ნომრის 1 წუთი. ჩემი 1 წუთი ის არის, ნუ მოკლედ პირველ რიგში 5 ნომერი რო დავკტორა, ძალიან მესიამონა, იმიტომ რომ აშკარად ძალიან ცუდად აიჭა, არ ვიცი. თან დალებდა, ვერ ვიტან დანებებულ ადამიანს. და თან რაღაცნაირად ეთყობოდა რომ ძალიან ძალიან ის იყო. ხო, 4-იანმა დავკტორა სამწუხაროდ და პატიოსანი მოქალაქე იყო. იყო ლამიცი, ეს ორი ადამიანი გადამოწმებულია. ეს კაცი იყო ძალიან გვერდში დამიდგა, ბოდიში ხელის მოკიდებაში ფოლი ხო არ არის? ძალიან გვერდში დამიდგა და ძალიან მოიწონა. არაფერი ისეთი კარგი არ მითქვიოდა ეგრე, რაც მე ვილაპარაკეთ, ყველაფერი მოიწონა და არ ვიცი ახლა ეჭვით და რამით არ ავარ. ნუ რაღაცნაირად დავიწყე უბასკენაც ფიქრი, იმიტომ რომ ცოტა ჩუმად არის ხოლმე. ხო, დანარჩენი ვერა ვერაფერს ვერ ვიტყვი ისეც. ხო, 10 ნომრის 10 ნუ მოკლედ 3 და 10 შორის დაპირისპირებაში 3 ბევრად უფრო მომეწონა ვიდრე 10. კანდიდატურა 10-იანია დასახელებული მხოლოდ დასრულდა თქვენი დრო 7-იანს უსმენთ 6 ნომერო პირველი ვიყავი და შენს მერე მე ვამობდი სიტყვას როცა თქვი 5 ნომერზე რომ თავს დავდეფო მან დავიჭირე ეგ სხვას ეგ არავის არ აღუნიშნია და რა ვიცი ჩემზე რატო გაქვეჭი არ ვიცი ხო ნუ მე შენთან ერთად ვითამაშებ და ჰიდასთან ერთად მთელი თამაშის განმავლობაში უფრო შენთან ერთად ხა შენ შეიძლება სერიულიც ხარ, ანუ გაფიოდი სალვიც. თუმცა ნუ არ ამგონია მაინც რა, ხო, გასაგები. ხო, ნუ 3-სა და 10 შორის რა ხდება მართლა არ ვიცი. მე ზედმეტად ვერავის ვერ დავასახელებ. რა, ერთადერთი ის ვიცი ახლა, რომ ამ ადამიანთან ვთამაშობ, პირველთან ვთამაშობ და მეორე ვინ გადაამოწმე? 9 და შენთან ერთად ვთამაშობ. მე პატიოსანი მოქალაქე ვერ ხვდები. ბას. მადლობა. 8 ნომერს უსმენთ. მოდი ახლა შევაჯამოთ რა. რაბანა თუ მართლა დეტექტივი იყო და გავიდა და არ თქვა, მაშინ ეხლა უწავაგოთ 6 ნომრის დეტექტივობით, მისი ვალი იქნება და ჩვენი არ იქნება. ჩვენ უნდა ვითამაშოთ 6 ნომრის დეტექტივობით რა. მე ვარ ექიმი, გადამოწმებული ყავს 9 და 1. შენი ლოგიკა საჭიროა იყო ჩემთვის, მაგრამ ახლა რა თქმა უნდა აღარ არის. შევლიგდით. ახლა რა ხდება? 4 ადამიანია, რომელიც არის საეჭვო. ამ 4-დან 2 უნდა იყოს წესით მაფია. ახლა ამ 4-დან რომელი მე უნდა გავაგდოთ და დანარჩენ 3-ში უნდა გადაამოწმო. და ჩემი აზრით, სანამ სერიულის პოვნაზე მივა საქმე, მანამდე მე მგონი მოქალაქეები კარგად მივდივართ რა. 2-3-7-ს და 10 შორის ვინც არ არის დასახელებული, ეხლა ჩვენ 3-მა დავასახელოთ ყველა. ჩემი აზრით ეგრე უნდა მოვიქცეთ.
მე ვასახელებ კობალას. კობალა საჭუა ჩემთვის კიდევ. სამი ნომის კანდიდატურა მიღებულია. ცხრიას უსმენთ? კოპალა შეიძლება იყოს საეჭო, შეიძლება. თუმცა კოპალას თამაში ჩემთვის რაღაცებში უფრო დამხმარე იყო, მაგალითად, თუ თანხმდებით რომ ხუთიანი მაფიოზია, ჯერ ჩემთვის ნადრევია რომ კოპალას მაფიოზობა დაუშვა, იმიტომ რომ ხუთიანი იყო პირველი, ვინც კოპალას შეუტია და კაკრას მაგიტო არ მომეწონა, იმიტომ რომ პირველ რაუნდზე კოპალამ კარგად ილაპარაკა. მე ვასახელებ 7 ხელს ავწევ 7 ნომერში. მე ბუბას ველოდებოდი უფრო მეტად აქტიურ, უფრო მეტ გამჭრიახ პატიოსან როლს, რომ ვიცი რომ ძალიან კარგი დასკვნის დადება შეუძლია, მაგრამ ვეკითხებ, სამჯერ ვეკითხებ, ვინ გონია საეჭო. აქ უკვე იმდენად შევიწროვდა, რომ შენ ახლა არ გინდა ესეთი შტაბეჭება დამშვა. შეიძლება ვერ გავიგე რას მეუნებოდა, მაგრამ რომ როგორ ვერ გაიგო, ნახე მესამე რაუნდია და კაც ვერასახელებ, ვინ არ მოგწონს, მიხვდი? კაც ვერასახელებ, გასაგებია, მარტივია ჩემთან თამაში, ექიმთან დეტექტივა, ექს მარტივია. შენს გასახელებ, ჩემი აზრით ახლა 7-ი უნდა გავიდეს. ეს მიმართავ რომ გაისროლოს 2-იანში ან 3-იანში არ გეწყინოთ, მაფიას მიმართავ ან 9-იანში, არის უბრალოდ 10-იანში. გადამოწდეს, მოდი 10-იანი და სერიოზ მიმართავ 2-იან 3-იანში გაისროლოს. თუ უნდა რომ არ წააგოს რა. ეხა მოწდება 10-იანი. ბას. დასრულდა თქვენი დრო, 10-იანს უსმენ. 3-იანი ჩაეჭიდა იმ იდეას რომ მე ვუტევ იმის გამო რომ თვალებით ელაპარაკება ლაშას. ლაშამ უბრალოდ თქვა. ამას გაახსენა არგუმენტის დროს, რომ ა ბენიმ რო თქვაო მაგის მე გაახსენე. მე ხმა არ მომიღია. მე უბრალოდ თქვი რომ ასე მარტივად მე რაბანას ასე დანებება არ მჯერა. ამ მორში ორი შავია. დეტექტივი გაიხსნა, მე ხო თქვი? ლაშაზე აღარ მაქვს ეჭვი. სო მე ხელს აღარ ვდებ ლაშაში. შენ ისე ამბობ მიტეო და რაღაცა თითქოს და მე დაგასახელი. ან მეავწიე შენზე ხელი. ხო არანაირად ხელი არ ამიწევია, ხო არანაირად მე არ შევმიტევია რომ ეს უეჭველი შავია. თავი თქვი 3-4. ჩვენ ოლში შავს ეძებ, ლოგიკურია. იმან ის ციხად გადამოწვა, მე მაშავ და ეხა მომ შენ არ გაშავე. ჩვენ შავს ეძებს გადაწოლებული ტაქსნაზე იმას ქენი რომ თვალებითო და რაღაცა და მე გაჩვენე რომ თვალე. რამდენი დრო დამჭა? სამი დასახელებული არის? პროსტა მინდა რომ ილაპარაკოს რა ფოლების გარეშე. სამი იყოს დასახელებული, კაროჩი. ვინ დავასახელო? კაი, ბასტოს დავასახელე. მიღებულია 2-იანი. ანუ პროსტა არ გიტევ, არც გაშავებ, არ გიტევ, უბრალოდ ჩემი ის გითხარი, ძმაო. პირველი ნომრის 1 წუთი. მე 10 ნომერი რა თქმა უნდა არ მომწონს. ბასტოსაც აქ დასახელება და მე ლაშას ვერ ვილაპარაკე, უნდა ბენის დავასახელებ მაინც. მე ბენიში უფრო მეჭვარება, თუმცა ა დასახელებულია. მაშინ ლაშას დავასახელებ, თორე ვილაპარაკე უნდა. ვეთანხმები იმ ლოგიკას, რომ როდესაც პატიოსანი ხარ, შენს აუცილებლად უნდა ეძებო შავები და შავი კანდიდატურა უნდა გაყავდეს, გუნდს უნდა პოულობდე და ეს გუნდი არის მარტივად დაлагდა ყველაფერი, მე პატიოსანი მოკალაკე ვარ და ვიპოვე თქვი კიდევაც 6 ნომერის თამაში ვთამაშობ თქო, შენ აგიყვანე გუნჩი და ლაშას აიყვანე გუნჩი. ოკეი, მე ბენი უფრო არ მომწონს, იმიტომ რომ ბენი იყო პირველი, ვინც რაბანა დაიცვა, განწირული რაბანა, აი რაღაცა ეკაჩებოდა ხმა არ გავიდა. რაც შეეხება თამაშს, აი უყურე რაბანა იყო განწირული, ხო? აი განწირული იყო. გამოცდილი მაფიოზი რო ყოლოდა ვინმე. აი შედარებით გამოცდილი თიმიდან რაღაცა შემოატ რაღაცა დაეხმარებოდა. ანუ ხელი გაუშვეს, გაუშვეს, თვითონაც გაიწირა და მგონია რომ შენ და 10-იანი ხართ ამ შემთხვევაში მაფიოზები. სერიული კილერი არის აქეთ. ანუ ესე ჩემთვის ესე არ დაალაგებული. ჰიტ არ მომწონდა სასტიკად. კიდე კაი ექიმი ხარ და ათან არავინერ გაგეხსნა. შენ რო ექიმად გაგეხსნა, ვინმე შენ შეოცევდი ხელს. დასრულდა თქვენი დრო. 2-იანს უსმენთ. აი მოკლედ ეხა ჩემი გადმოსახედა როგორია. მე ვიცი რომ პატიოსანი ვარ, გაკალა გადამოწმებულია, ლაში გადამოწმებულია, ჰიტა ექიმია, შენ დეტექტივი ხარ, ხო? ესეთი რაღაც არის ხარ. უყურე 7-იანს გავამართლებ ერთი წამით. და 7-იანმა თქვა რომ შენო ისე დარწმუნებით თქვიო რომ რაბანა მაფიოზი არისო, რომ მგონია რომ იცი რომ მაფიოზიაო. ეხა ეგ რო გაეგო, მაგას მართლა ფიქრობდა რა. ხო გეგონა რომ გადამოწმებული ყავდა რაბანა პირველ ღამეს. რო მაფიოზი იყოს არესტრო და შენი აზრით არ გახსნილ დეტექტივს. მე ეხა ეგ არის ჩემი ლოგიკა რომ ტიპმა პირველმა თქვა სუპირულმა რომ მოუფრთხილდეთო დეტექტივი შეიძლება იყოსო და თუ მაფიოზია რატო არესტრო და თან გაუხსნა დეტექტივს. ეგ არის ლოგიკა, მაგრამ ისაც ისიც მიკვირს შენ ეს არგუმენტი რატო არ თქვი. თქვენ ორი ერთმანეთს უტევთ რა. ანუ ეხა ჩემი გადმოსახედიდან ჩემთვის რა ორი მაფიოზი დარჩა მაგაზე, დარწმუნებულია რომ ორი მაფიოზი ზის იმაზე, ერთი გავარდა რაბანა და ორი დარჩა. ამ თქვენ სამში, აი ამ წამს თქვენ სამში რა, ერთადერთი ალიბი ჩემთვის აქვს ბუბას 7 ნომერს. იმიტომ რომ თითქოს იცოდა დეტექტივი, ერთადერთი ალიბი. მე არ გეუბნები რომ არ ხარ შენ რა. შენც მგონი ხარ, იმიტომ რომ შენი მოქმედებები მაგაა, რა ალიბი გაქვს. ხო, ხდება და თქვენი დრო. ყველას მოგისმინეთ. დასახელებული კანდიდატურები არიან 10, 3, 7, 2, 9. 30-30 წამი მოგეცემათ ყველას თავის გამართლებისთვის და 10 ნომრიდან ვიწყებთ. 10 ნომრის 30 წამი. დეტექტივს ვთხოვრო ახლა მე გადამომოწვას ლაშამას უთხრა. გადამამოწმე. აუ არ მინდოდა ფოლი. გადამამოწმე აუცილებლად. შენ თუ ამბობ რომ დავიცავი მე რაბანა, მე უბრალოდ თქვი რომ
ძალიან მარტივი მეჩვენება მეთქი, თორე არ დამბიცვავ დაჟე თქვი კიდევაც და ხახმა გადაახუიოს რომ შავი ზის მეთქი აქ ერთში ან მეორეში მეთქი აგერ მეუნებიან კაც წითელია ვის შავი გამოდის ხო შე ხო მეუნები რომ დავიცავი კბილებითო პირველი ნომერი და სამი ნომერი მეუნება რომ დავიცავი რაბანა კბილებით დასრულდა თქვენი დრო სამიას უსმენთ აი ეხა ნახე რა შენ აკეთებ ეგეთ რაღაცას 9 სამშიო შავი აუცილებლად ზისო მე დეტექტივი 9 სამოწმებს და წითელიაო და მე შენ ამბობ რომ მე აღარ მიტევ ანუ ჩვენოში შავს განიხილავ და ის იცი რომ წითელია და მე არ მიტევ იმიტომ რომ მე აღარ შეგიტიო ანუ ეგეთი არგუმენტი გაქვს შენ და მარტო მე ლაპარაკები 3 წრია ანუ ვინმეს ელაპარაკები საერთოდ ხელს დებ 10 ნომერში და გადამოწდე 7 რა ხო ხო გეეჭება 7 მე აუცილებლად 10 ნომერში ჩავდებ ხელს გადაამოწმე 7 ნომერი თუ ეგრე ძალიან გეეჭებათ მე მაგალითად 5 ვეჭველი შავი გავიდა 7 გადამოწდეს 7 ორჯერ ჩემთვის გვენი დრო 7 ას უსმენთ რა ვიცი თავს არ ვიმართლებ იმიტომ რომ მართლა გიორგიზე პირველი მე ვთქვი ის არგუმენტიც ვთქვი დაჟე როცა მე ჰიტასაც უთხარი დაჟე რა ექიმობაზე რა შეიძლება არ გახსოვს მაგრამ ე მართლა ეგრე იყო. რა ვიცი, ბატონო, თუ ეხა არ მოგდები, გადამომწმეთ, ნახავთ რომ როცა დაკარგავ გადამოწმებას რა. დას. დასრულდა თქვენი დრო? ორიანს უსმენთ? მოკლედ, ეხა ჩემ ეხა რაც დავამუღამე რა, შენ მართალი თქვი რა, არაფერი არ გიგასაუბრია რა. რაღაცა, აი თითქოს, აი როგორი რაღაცა, ის როგორ შეიძლება ჩემო, ყველა რო საუბრობს და უსმენ, რაც ინფორმაცია შემოდის ჩემს ტვინში. შე რო საუბრობ აი რა თითქოს რა სიტყვების რა ხარუხია რა მართლა გულწრფელად გეუნე აი არ ეხაც ვერ ხვდები რას ვაკეთებ მე 10-ში ავწევ ხელს იმიტომ დარწმუნებული ვარ რომ აი ამ სამში ორი მაფიოზი ზის და კარგად მივდივართ რა ვიცი 10-იანი მგონია მაფიოზი და უფრო და აი უფრო მგონია რომ შვითან ერთად მაგრამ 9-ას უსმენთ აბას დროლი არ მოგივიდა 2-ანზეზე ხარ მე 7-იანზე ავწევ ხელს რა აი შავი კარტი მგონი არ ვიცი აი ეხაც რა თავის მართლების დროს ვიზე წევ ხელს გვაჩვენ აი როგორ არ უნდა აუწიო შენ მითხარი პროსტა რა ანუ ხო აი ანუ ეხა ჯერ კიდევ ეხაც რომ ფიქრობ რა ანუ ეგ მე არ მაძო შენ ამ შემთხვევაში რა ანუ მეოთხე შავი გამოდიხარ თუ წითელი კარტი ხარ რა ადამიანი იძახის გადამა ეს პირობა თავისი ინიციატივით თქვა შეიძლება იყოს მაფიოზი რა ადამიანი შეიძლება იყოს მაფიოზი მაგრამ ეს აუიცი რა შენ რო ამბობ რომ დეტექტივია მესამე ფოლი დეტექტივზეო და დასრულდა თქვენი დრო აუ დამაცადეთ ფოლი მაგისთვის არის რომ დრო გაგაწყვეტინოთ ა ყველას მოგისმინეთ ხმის მიცემა იწყება 10 3 7 2 9 ამ თანმიმდევრობით ვინ ფიქრობს რომ 10-ანმა უნდა დატოვოს თამაში ახლა მიეცით ხმა 1 2 3 4 5 6 ხმა ვინ ფიქრობს რომ 3-ანმა უნდა დატოვოს თამაში ვინ ფიქრობს რომ 7-ანმა უნდა დატოვოს თამაში ვინ ფიქრობს რომ 2-ანმა უნდა დატოვოს თამაში და ვინ ფიქრობს რომ 9-ანმა უნდა დატოვოს თამაში დას შესაბამისად 10 ნომის ბოლო სიტყვა 2-იანი დეტექტივი დეტექტივი 2-იანი გადაამოწმე იმიტომ რომ მე გადა ანუ ბიჭო ბასტოს თამაში რო ვიცი სულ აქტიურობს სულ ფოლებს იღებს სულ აქტიურობს ძალიან წყნარად ხარ უჩვეულოდ წყნარად ხარ დღევანდელ თამაშში და უბრალოდ გვაკვირდები რა უჩვეულოდ წყნარად ხარ ეს არის ჩემი მოსაზრება როგორც პატიოსანი ისე გავედი კარგად იყავ დავამშვიდობოთ 10 ნომერს და გამე მეგობრებო, ჩუმად. კაროჩე, ყოპალ. აკეთ ხო გამოხვალ, ამოთახ ხო გამოხვალ. აი, მე თუ არ გაგბერო შენ, რაც ხარ სამინდეს გაგხდი. და ბასტო, სერიული რო ხარ და თელი თამაშია ჩუმად ხარ, უყურეთ ბასტოს თამაშებს წინაზე როგორი ხეოდა ბიჭი. ახლა როგორი ჩუმადა. ბასტო ხო თქვი რაღაცა არის მეთქი. სამზე ხო თქვი რაღაცა არის მეთქი. დეტექტივი უნდა ყოფილიყავი და აღმოჩნდი რაღაც პატიოსანი. მე ვარ მოწოდები დეტექტივი. მამბა აუ, ვсё, კიდე. მეგობრებო, ფაქტ. მოდი შეტობე და ჰელოლევ ხავხარ. ფოლი რუიანს. ყველას ძინავს. გარდა მაფიისა. მაფიოზები იღვიძებენ და ირჩევენ მსხვერპლს. ეს გადაწყვეტილება იღვიძებს დონი და ეძებს დეტექტივს მიიღო პასუხი
იგვიძებს დეტექტივი და ეძებს მაფიას. მიიღო პასუხი? იგვიძებს მანიაკი და შეეცდება რომ გამოასალმოს სიცოცხლეს. იგო გადაწყვეტილება? იგვიძებს ექიმი იგო გადაწყვეტილება და თენდება ამ ცოდვებით ახსავს ეკალაში თამაშს დოვებს ნომერი 8. ოკეი, მანიშე ვიდახილე. ვიდახილე. აა, ზღობილი. 6 ნომერს ფონიკ. ძალიან კაი. ნაის. ოკეი, ეხა გადის 7. აა 2 და 3 შევა მაინც. გადაუმოწონებელი, მაგრამ ბასტონი ძალიან მომწონს. ამის შემდეგ სამის გადამოწმება რჩება ალბათ და 2-ის და ეგა და შემდეგ იწყება უკვე სერიული სამბავი. სერიული სამბავს რაც შეეხება ძალიან ცოტა შანსია იმის ალბათ რომ გავარნილი იყოს უკვე. ე რაღაცას დავამატებ რა. მე საერთოდ თქვენ იმიტომ გეჩვენებოდით რომ პირველ რაუნდში რომ რაბანა მაფიოზად დანებდებოდა ასე მარტივად ეგ ვერ წარმოვიდგინე და მაინც ვთქვი რომ მაღაზე რაღაცა აზრი მქონოდა რა და ახლა ის מחარებს მე როგორც პატიოსან მოქალაქის რომ გავდივარ ჩემი ქალაქი ძალიან ძლიერი რჩება და პლუს ქალაქში როგორი ძლიერი მოთამაშეები არიან ჩემ ფავორიტი მოთამაშეები თქვენ იმედი მაქვს დასრულდა 8 ნომრის დრო დავემშვიდობოთ 8 ნომერს ჩუმად ჩუმად 1 წუთი 8 ნომერს დავემშვიდობოთ ჩუმად ჯერა 1 წუთი არ არის 9 ნომრის 1 წუთი საერთოდ თქვენი ბოლო სიტყვა არ მეგონა თუ ახლა მე გამაგდებდნენ იყო მაგის დიდი შანსი მაგრამ წესით მაინც უფრო დიდი შანსი იყო რომ დეტექტივზე ესროლათ ბასტო დახილე რაც არ იყო ბასტოს დახილვა იყო უფრო სტრატეგიული გადაწყვეტილება რომ მე აღარ დამჭირვებოდა მაგის დახილვა როცა სხვა გზა აღარ იქნებოდა კობალა მთელი თამაში არ მომწონდა და კობალა შავი კარტია ძლიერ დეტექტივი ყავს და კალატოზია კიდე მაგიდაზე ამიტომ იმედი მაქვს რომ მოვიგებთ ბიჭო, მანიაკ, ანუ მანიაკ, არო, ნახე, მანიაკი არ იქნება, მანიაკის მე არ იქნება ექიმის მკვლელობა. ჩემზე რომ გაისროლეთ, ძალიან არასწორი სვლა იყო რა. ჩემზე რატო ისროლეთ, არ ვიცი. მანიაკმა მოკლა ექიმი, წესით მაფიას უნდა გაისროლა ახლა ექიმზე ლოგიკურად, იმიტომ რომ უნდა დახილულიყო დეტექტივი და ალბათ მე გამოვდივარ, ალბათ არ ვიცი. შვიდიანი უნდა გასულიყო, აბსოლუტურად ყველა ხელი წავიდა 10-იანში, შეიძლება მე არ გამოვრიცხავ 8-იანი. ეხლა მოკლედ ამოწევ 2-იანს, ამოწევ 2-იანს. შავია გაკავთ, არ არის გადის 3-იანი. ეს არის სწორი და მათემატიკური სვლა რა. სხვა გამოსავალი არ არის. არა, შენ კოპალ მომისმინე. შენ შეიძლება იყო პატიოსანი, მაგრამ რატო არ მომეწონა ბოლო რაუნდში? აი ძალიან ნერვიულობდა. არა გვაქვს ეგრე სანერვიულობა. არა, ძალიან თავს იცავდი და 10-იანს უტევდი, როცა ეს უფრო საეჭო იყო. ესე შეიძლება მაფიოზი იყოს, არ არის გამოვრიცხავ. ეს უფრო საეჭო იყო. ეს უნდა გასულიყო წინა რაუნდში და ეხლა ვიქნებოდით 1 რაუნდით წინ. ეხა გადის 7, ამოწმებ 2-ს, შავია უშვებთ, არ არის გადის 3. პას. დავემშვიდობოთ 9 ნომერს. და საერთო წუთი. მომკლეს მეგობრებო, მე არ ვიცი ვისი ხერით მოვკვდი, მაგრამ რატომღაც მეგონა რომ კიდევ ერთ დღეს ვიცოცხლებდი რა და მოკლედ მე მგონია რომ აი საფინალო ხელია რა. და მაყურებელი ძალიან ისიამოვნებს თამაშით, ვფიქრობ. და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ პატიოსნები მოვიგებთ, იმიტომ რომ ეხა
7-დან უნდა გავიდეს და წესით 7-დან აქამდე უნდა გასულიყო და 2-3 რჩება საეჭო ადამიანი რა. ჩემი სურვილი რო ყოფილიყო ორივეს ერთად ავაყენებდი რა. ბიჭო, ვინც მიტევს იმას ვუტევ, ვამბობ გადამოწმე 7-დან 5 მე და ბიჭო, დარწმუნებული რა ვიცი, 10 არის ხო მაფიოზია. მე მგონია რომ ბოლოსა 10 არის ხო მაფიოზია. ეხლა 10-იანი ამოს ბოლო წამზე რომ 7 არ შეამოწმო, შეამოწმე 2-იო. ანუ რასო 10-იანი მაფიოზია ან ლაშა იყო და მაფია მოკლა და არ ვიცით. შეიძლება სერიოზ გასულიყოს, კაცმა არიცის. მაგრამ კაცმა არიცის ხო მაგას ვამბობ. ან ის არ გავს. შენ შეხარ შავი. ბიჭო, ეხა და მე ხრები გასულიყო 4 10 დასრულდა საერთო. 10 ხო შავი. წუთი. მაგიდას დასრულდა საერთო წუთი. 6 ნომერი გახსნის მაგიდას. ქენია შემოძირფასება ხო მოკლედ ესე მოხდა ძალიან ერეულობაში და სიყვარულში გადავამოწმე ჩემი ლამაზი ბუბა იმიტომ რომ ძალიან მიჭირდა მხარს და ძალიან გული მეტკინა გადამოწმებისას მაგრამ ამ ხთა ის რასაც ველოდებოდი ბოლოს ვიგზენი ცოტა მაგრამ აი ეს თავს არ ველოდებ ხო ამის მერე ვამოწმე რამდენად რომ გადავამოწმე ჩემი ბასტო მართლა გაჩერდა ბიჭო აი რა დროს იყებს ხოლმე ფოლებს იცი აი რაღაცა აი ვიღაცა არ ვიცი ვიზეს მეგონა მაფიოზები იმაცე რომ საუბრობს ხოლმე მარტო მაშინ იღებს ფოლებს და არ ვიცი მოკლედ შევხედოთ რაც იქნება ჩემი აზრით პატიოსნები უფრო მეტნი ვართ ახლა ასე შემდეგ და სწორედ ასე გეგზელდებოდა მაგრამ ეხა გავუშვათ 7 ნომერი რომელიც აუცილებლად ვიცით და გადამოწმებულია და მაფიოზია ჯირკი სამე თუ აიქ მივიტან ჩემს გენეტალიებს და მივიღო ე 7 ნომერის კანდიდატურა გაცხადებულად და გალამაზებულად შემოძირფასე მადლობა 7 ნომერს უსმენთ მიღებულია 7 ნომერი საქმე გათავებულია არა მოკლედ ფოლიდან ძერა ხო მოკლედ რა ვიცი ამონდოთ კარგი იყო კარგი თამაში იყო გამიხარდა ფინალში მოხვედ რაც მადლობა მაყურებელს იმიტომ რომ წაგებული ხელიდან მოხდი და გავხდიები და ეგეც რა ვიცი ეწობა რაღაცა კარგი თამაში გამომივიდა და რა ვიცი რა მე პატიოსნების ხარეს დავრჩები და არ მინდა რომ სერიოზულად მოვიგოს ბას რა ვიცი მეტი რა მადლობა პირველ ნომერს უსმენთ აუ რა кошмари იწება ეხა რა кошмари იწება კაი 7-იანი გავადა მე მომკალით მერე ღამე ვინც ხარ თვითონ წყვეობა მე გავალ და იმ სამა კაცმა გაატკვიეთ ესპანეთში ვინ მიხარ შენ აირჩი ამორიდან მე ნერვები არ მაქვს ბოლოს დავრჩე და კიდე არასწორად დავწიო ხელი სერიული თუ თამაშია კიდე იმედია რომ გასულია და წეღან ლაშა იყო რისიც ნაკლებად მჯერა მაგრამ მაინც 7 ნომერს დაცახელებული თუ არ არის მაინც კიდევ ერთხელ ასახელებ მე მგონია რომ 10 შავი იყო 10 შავი იყო ბასტო არ მგონია შავი არ თამაშობს ეგრე და კოპალაც შავს არ გავდა რაბანაც გადასარჩენად რაღაცას უფრო იზამდა კოპალა რა მაგრამ მაინც ხო რომელსაც არ გადაამოწებ მე იქიდან აუ არ ვიცი რა არ ვიცი მოკლედ თქვენი ლაპარაკეთ ეხა უკვე დაიწყეთ ლაპარაკი რომელი ახალ სერიული იმაზე არ მაინტერესებს ვიცით უკვე 7 ვინ არის და ისინი მე რატო არ ვიცი ხო შეიძლება მეც ვიყო კი ბატონო მაგრამ დასრულდა თქვენი დრო 2-ს უსმენთ რა ვიცი აი რა 1%-იც აი დაახლოებით 0.3% მგონია იმის შანსი რომ 5-იანი, 7-იანი და 10-იანები, 10-იანი არ იყვნენ მაფიოზები. ანუ დარწმუნებულია, რომ 7-იანო გავა მორჩა მაფიოზე, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მორჩება თამაშიც, მაგრამ თუ არ მორჩა, მეც გავას თხოვნა, რაც თხოვნა ქონდა, გავასე თხოვნა მაქვს რა. წინასწარ დარწმუნებული ვარ, რომ 10-იანიც მაფიოზე იყო და 5-იანიც რა ვქნა რა. და კი კავას ვასახელებ, იმიტომ რომ ბოყ-ბოყებს აგერ ჩემ გვერდზე გამაღიზიანო. შენ კიდე რავი, რაც ვიცი არ უნდა გადამოწმო, მაგრამ პირობას გაძლო, დარწმუნებული ვარ, რომ წითელი იქნება. აი თუ გინდა, თუ გინდა სამივე გადაგვამოწმო. იმიტომ რომ მართლა ეგენი იყვნენ მაფიოზები.
10 წამი. დავასახელე, მე მორჩი, ანუ რა უნდა. მადლობა, სამიანს უსმენთ? ნუ დაართულია რა, მეც ეგმინდა რა. ან მე მოკლანა თქვენ დარჩეთ აქ, მაგრამ აх, ძალიან იძაბება ეხა სიტუაცია რა. მეც, აუ თქვენთან რა 10 უდაოდ შავი არის, 7 მაგერ კაცმა დამთავრდა ყველაფერიო და 5 მაგერ მოსასხამას ვერ უშველა 5-ინას რა. ეხა თავარი არის რომ აი რაღაცა კიდევ ამ წამოვს და ეხა ზევით. აა ის ყოფილიყო სერიული რა. თორე აი უკვე ფეხები მიგანკალებს აქ რა. სამ კაცი მე არ ვიცი რას გავაკეთებ და ვიზი აუწევ ხელს და შენც რაღაცა ცოტა არ ან რა სიტყვა არ მომეწონა შენ შეიძლება რომ აი თქვენი ლაპარაკეთ რომელია თქვენში სერიული ანუ მესმის მეც ალბათ მაგას ვიტყოდი მაგრამ აი თითქოს რა პატიოსანერო იყო არა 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 შენ ადგილზე მეთქი სხვა რაღაცას გეუბნები შენ ადგილზე ალბათ მეც მაგას ვიტყოდი მაგრამ რაღაცა ისე მოგვიგდე როლი რომ აი всё რა მე მომკალით მოდი და შენ თქვენში გავარკვევ სერიულს რა აი ეგ იყო რა ხვდები ეგ დავიჭირე შენში შემოძვალ დიდი გულშემატკივარი დასრულდა თქვენი დრო 7 ნომრის თავის გამართლება. არაფერი, მადლობა ყველას, მადლობა პროექტს. ძალიან კაი თამაში იყო, ვისიამოვნე. იმედია კიდე მომწუთხოვე. და წარმატებები პატრიოსან მოქალაქეებს, იმიტომ რომ ფულ სერიული არის თამაში, არ მინდა სერიული. იმიტომ რომ ერთადერთი ბნელი ძალა ქალაქში უნდა ვიყოთ. დასრულდა თქვენი დრო, პირველი ნომრის 30 წამი. ბიჭო, ეხა ნახე სერიულო ქილერო. ა მაფიო ეხა დავწმუნდი რომ მაფიოზი თამაში აღარ არის. მინდოდა რომ ვინც გადამოწებული არ არის მეტი შანსი რომ კონდეს იმას ესროლე რომ შანსი კონდეს მოგებისთვის თქო. ანუ მაფიოზი თუ არის თამაში, ჯობდა რომ მაღაზე გესროლე, იმიტომ რომ შეიძლება ღამე მოკვდე და წაგეგო მერე. და ეხა ანუ ველაპარაკები სერიულს, სერიულო კილერო. და ეხა დავწმუნდი რომ მაფია აღარ არის. დავრჩით 6 ნომერს თუ არ მოკლავ, აი ძალიან გამიხარდება. და შენ თუ იმას თუ მოკლავ, შენ თუ იმას მოკლავ, ეგ გამიხარდა. მე თუ გინდა მე ვიქნები. შენ შეიძლება დეტექტივი ხარ, მარტო მოიგე. დასრულდა თქვენი დრო. ხმის მიცემა იწყება. 7-1 ამ თანმიმდევრობით. თუ ხმას არ მისცემთ, თქვენი ხმა ავტომატურად ბოლო კანდიდატურაზე გადავა. სულ ეს თქვენი კანდიდატურაც რომ იყოს მაინც. ასე რომ ყურადღებით იყოს პირველი ნომერი, თორე შეიძლება თვითონ გავხდეს. ვინ ფიქრობს რომ 7-მა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში? ეხლა მიეცით ხმა? ხელებს ვერ ხედავ. 1 2 3 ხმა. 4 5. მადლობა. 7 ნომრის ბოლო სიტყვა. მადლობა. კიდევ ერთხელ. თქვენი ჯერი მე გენაცოლე. და დაუმშვიდობა 7 ნომერს. და გამე ძირფასო მეგობრებო. ვაფიოზე ვიყავი. ბოლოს მივხვდი რომ პასტო იყო სერიული, მაგრამ მაგიდაზე ისე ეცადე რომ გამეკეთებინა რომ აფის არსებობა. რაღარ გონებოდათ და მე მგონი რაღაც ხრო გამომივიდა კიდეც, ამიტომ ვერ ვანიშნე ჩემიანს რომ არ გაიგდო 6 და გაიგდო 2 ნოვერი. თუმცა რა ვიცი, ნახოთ, არ ვიცი როგორ დამთავრდება, ძალიან დაძაბული ხელია. მადლობა მონაწილეებს, ძალიან ვისიამოვნე და წარმატებები პროექტს კიდევ და კიდევ. უფ შეგახსენებთ რომ ეს ფინალია, შესაბამისად ძალიან მაგარი თამაშია და არ დაგავიწყდეთ რომ თამაშის ბოლოს პრიზების გადაცემა იქნება და ასევე MVP-ს გამოვლენა. ასე თქვა სიმბოლური MVP-ს. იღვიძებს მხოლოდ მაფია და ირჩევს სხვებს. იღეს გადაწყვეტილება. იღვიძებს ტონი და ეძებს დეტექტივს. მიიღო გადაწყვეტილება. იღვიძებს დეტექტივი და ეძებს მაფიას. მიიღო პასუხი. იღვიძებს მანიაკი და შეეცდება რომ გამოასალმოს სიცოცხლეს. მიიღო გადაწყვეტილება. იღვიძებს ექიმი და შეეცდება რომ გადაარჩინოს ის უბედური. მიიღო გადაწყვეტილება.
და თენდება ამ სოდებით ახსავს ეკალაქში სადაც დილა არის ვინ მირეკოს უბედური იმიტომ რომ 6 ნომრის ბოლოს იყო ძალიან მეტკინა გული ჩამოძირფასებო ჩემი აზრით აფია აღარ არის თამაში ახა მე სერიულმა გამიმეტა აუ ესე მგონია რა ვიცი გასტო გადაგამოწმე ჩემოძირფასო აფიოზი ნამდვილად არ ახარ სერიულზე რა ვიცი მარა აკვე მაინც იური კალატოზე იქიდან მიყურებს ახაც ცუდად და რაღაცა ცოტაც ცუდ რამეს ხო მე მგონი საერთოდ ესე დამთავრდება ეს თამაში რომ მარტო ერთი კაცი გაიხარებს და წავა გახარებს пасто არ არის мафиоზე ეს შემილია გითხრათ და დანარჩენი გიტოებთ ამ საწოდაობას ახლა ვინც გემშვიდობებით დასრულდა 6 ნომრის დრო და დავმშვიდობოთ მას კარგი გულები გაუსმამოთ ყველა მოთამაშეს დაალაიქეთ გამოიწერეთ არხები აუ მომეწონა მაგრამ თან ძალიან გულის შამწყდა რა კაი თამაში იყო საღო არ ვიყავი ძალიან ცუდი დეტექტივი ძალიან ცუდი არ ყოფილვარ რა ვიღაცები როგორც შემოფასებდა ჩემი ასეთ ნორმალურად ვითამაშე რა. ვე მეზიზღება წაგება რა ვქნა რა ვთქო. ჩემ თავს არ მივყევი ბოლომდე. აი სულ ცხოვრებაში სულ ეგრე იყო. სულ აი როცა ჩემ გულის გზნობას და რაღაცების ბოლომდე არ მივყვები, სულ ყოველთვის მიშლის ხელს ეგ ყველაფერი. პირველი რასაც ვფიქრებ, უნდა გააკეთო ის ალბათ. და საერთო წუთი. აუ რა კარგი იყო. მე წავედი. ორი ვაუდგეთ. სამი ვერ ვაუდგეთ. სამი. მე რაზე ვარ, იცით დაჟე. ბატონო, რა მე მითხარი? რაზე ვარ, იცით, რაზე ვარ? მე ვიცი რომ მე რო ხა შეცდომა დავუშვა. ხო. იმდენად ვერ გადავიდან, რომ მზად ვარ, თო ყველა პატიოსნები ხართ, ჯეინანი მითხავსო. ვინც აგებს ის გავარდე. აი სა. მე ყოველა უფრო არ მომწონს ამ წუთის. არა, რატო? აი რა, აი მიკით. ამ წუთისთვის შენ უფრო აი რა, არ ვიცი. პროსტა აი რატო არ მომწონს? არ ვიცი, შეგონე ვიცი, ან ზუსტად არ ვიცი, შენ უფრო არ მომწონს ხარ ამ წუთის. ნული, აი რა, ანუ რა, მიზეზი და. ბიჭო, არა, იგი აი ყორე არ მაქეგრე რომ შენ მომწონს ხარ, შენ მომწონს ხარ, მაგრამ რატო პროსტა? აა ხამდე მოვედი და ანუ არ ხარ რა, აი აი შეიძლება ყორე აი ხილებიც კარგი. ხო, მაგრამ აი აქ ზივართ ახლა ჩვენ სამი და არ მოგწონო, არ უბრალოდ. რა მე მითხარი? ნახე შენ მე შენც არ ვიცი. შენ არ მომწონდი, არ დასრულდა საერთო წუთი. მეგობრებო, მომწონდი თორემ. მეგობრებო, ხმა აღარ მოგვს და დასრულდა საერთო წუთი. ვიცი გახსნის პირველი ნომრის საერთო ერთი წუთი. ფოლები არ აიღოთ. მეგობრებო, ფოლები არა. მეგობრებო, ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, ეხლა რომ ჩვენ თავი გავიპატიოსნოთ, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ეხლა არის გადამწყვეტი მომენტი და ჩუმად არ ვიყოთ, ანუ მაქსიმალურად ბევრი ვილაპარაკოთ მაგ თემაზე. მე ვარ პატიოსანი მოქალაქე, შემატყობდით პირველი, აუ არ დებილობაა, ეხლა მე რო თქვა რომ პატიოსანი მოქალაქე ვარ, აი მაგის არა მაქსიმალურად რა მაფიის ძინავდა სამივე მითამაშეთ. მოდი, როგორ უნდა დავასახელოთ ისე, რომ ხმები 2 3 1. ოკეი, ბასტოს კანდიდატურა მიიღეთ, რომელიც ამ წუთისთვის და კაცმა არის ის რა იქნება, უფრო მგონია პატიოსანი. შენ გამო რო წავაგო ხა მე. შენ რო სერიული იყო და წავაგო, აღარ მოვალაკ. არ მაინტერესებს. არ ვიცი მე რატო გგონიოთ მითხარ და ყველანაირ არგუმენტს გეტყვით რატო არ ვარ. აი, ნებისმიერ კითხვა დამისვით, მე როცა დამასახელებთ 30 წამში ნებისმიერ კითხვაზე გაგცემთ პასუხს. აი, ამომწურავ ვიქნები 30 წამში რატო არ ვარ მე სერიული. აი, რაც გინდათ მითხარით, აი 30 წამში თუ რამე შეჭუგებარებოდა. ყველანაირ კითხვა დამისვით. ზუსტად ორი ნომრის ერთი წუთი. ჩემი აზრით სამივეს რა, ანუ ეგრე არ არის რა. მე მართლა პრო დებილობა იქნება ის შემთხვევით ამის პრინციპით მაგის გაკეთება, ანუ თამაშის პრინციპს აღარ. მაგრამ მე მართლა თანახმარ, იმიტომ რომ მე რო არასწორ ადამიანზე ავწიო ხელი, მაგრამ გამიტყდება რა. ეს არ აქვია, ხო და ეხაც და ისიც არ მინდა რომ გიორგი შე რომ ამბობ რომ ის არ აქვია ერთი დაასახელე, მეორე დაასახელე, მესამე დაასახელეო. სამ ადამიანში არის ყველაზე სახიფათო ეგ, იმიტომ რომ ხელსაწე ანუ ყურე მე გაყოფაზე რომ მიცომილის ხომ ხმა რომ გავყოთ და კიდე ერთი ჩვენ რომ თამაშ 4-ნი ვიყავით და ხო 4-ნი ვიყავით და თამაშობდით და აა всё გასაგებია. კაი, მე ვასახელებ კოპალას და არ ვიცი რა ანუ მიღებულია 3 ნომრის კანდიდატურა. ახალი პირველი ნომრის კანდიდატურას. მოიც დაასრულეთ? მე რა მადლობა. 3 ნომერს უსმენთ? პირველი ნომრის კანდიდატურას.
ნახე, მიუხედავად იმისა, რომ აი ყველაზე ცუდ სიტუაციაში მე ვარ, აი აკოცეთ, ვარ ერთმანეთს მიყურეთ ერთ წამ. ანუ ნახე, პირველი ყველაზე ცუდ სიტუაციაში მე ვარ, იმიტომ რომ მე ვიყავი ადამიანი, რომ პირველ წრეს უნდა თქვენ ორთან ითამაშა ხდები და ეხა თქვენ ორში უნდა შენ აუ რაცო სიტუაციაში ხარ? აი მისმინე წამი. ის სიტყვაც წეღა რაც მე მითხრა რომ შენ გამორო წავაგო, მგონია რომ უბრალოდ манипуляცია არის ამის მიმართ რა. მე მიუხედავად იმისა რომ მე სამ წრეზე ამან შემომიტია, ეხა მაინც ჯერო რომ ბასტო უფრო პატიოსანი ვიდრე შენ, იმიტომ რომ შენ წინა წრიდან უკვე გამიმზადე მე საფუძველი იმის რომ შემომიტევდი ვიცოდი რა. მე რატო არ ვარ ეცი სერიული? ანუ არავდგებოდი და შავ ხუთ ნომერს ეგრე არ შეუტევდი. შავაც ნომერს ეგრე არ შეუტევდი და შავ შვიდიანზე არ მოვითხოვდი გადამოწმებას, რომელიც ადგებოდა და მე მომკლა და იმიტომ რომ პროსტა შევჭამე ხდები სამივე მაფიოზე, აი ყველა ჩემი ხელით გავიდა რო დაფიქრდე რა და მე პირველივეზე ვთქვი რა, სერიული რო იყო ბიჭო, არ ვიზამდი მაგას, წყნარად გავიდა და ვიჯდებოდი როგორც აი ეს აკეთებს ხდები? დასრულდა თქვენი დროს. იმენა იმზადებს ორი სტრია უკვე იმზადებს რომ გამიყვანო. ფოლს ჩუმა შენზია 2 3 1 ამ თანმიმდევრობით არის ხმის მიცემა, მაგრამ თავის გამართლების 30 წამი ექნება ჯერ ორს. ყველაზე რთული არის რომ ანუ ეს რა არ მომეწონა ყველაზე მეტად ჩემი გადმოსახედიდან რა. კალა მეუნება, კალა ამბობს რომ ბასტო შენ ნაკლებად ყოპალავ, აი და ეს შენ გიტევს და მე ანუ ეგ ყველაზე მეტად არ მომწონს ახლა, ანუ იმაზეც ვერ მივიღებ გადაწყვეტილებას. დაველოდები? ფოლს ვერ ავიღებ ხო რა თქვა რომ დაველოდები ორივე საუბარს და მე რეგეთ ყვითვიზე ავწევ ხელს, ფოლი არ ამაკ რო თქვა. ხელს გამოგიშვერთ ვისკენ ავწევ ხელს თქვენი საუბრის მერე რა, ხელს გავიშვერ. დასრულდა თქვენი დრო. 300 უსმენთ. ნახე. მე იქიდან გამომდინარე ჩამოყალიბე მიში ავწიო ხელი, ვინც მიტევს რა. 51% თქონია ის სერული, 49 შეიმ, მაგრამ მე არ ვიცი ფერები ამ თამაში. ის მიტევს შესაბამისად მეტი არგუმენტი მაქვს მის წინააღმდეგ რა და შენ როგორც მე მითხარი რომ მე რო სერიული ვიყო თამაშს წააგებ, ეს რო სერიული იყოს, მაშინ მოდი შენ აიღე ეგ პასუხისმგებლობა თავზე, აი? მე არ ამაქვს პრობლემა. მე მართლაა ბიჭო, არ ვიცი, პროსტა არ ვიცი რა. ორივე ზიხარც, ორივე წითლები ხარ, რა მნიშვნელობა? დასრულდა თქვენი დრო. მაშინ შეგეთ შენ თავზე აი. პირველ ნომერს უსმენთ. ძალიან შეამიტია იმის მე რაც გითხარა შენ უფრო მოწონ ხარ მეთქი, მაგრამ თავი გადამწყვეტი რა იყო? ერთად ვიყავი ესეთ სიტუაციაში ყოფილვარ და მომიგია და მოვიგე მარტო ერთი რაღაცით. შენ ბოლოს ბასტოს უთხე რომ ეხლა შენზეაო. ანუ ეგ არის შენ იცი რომ სერიული კილერი ხარ, მაშინ დაეუნები რომ შენ გადაწყვიტე. იმიტომ რომ ჩემზე გადმოსატანად როცა გაგიჩთა კაი პონტი, მე რა გადმოიტანე? ბასტოში ხო ნაკლებად გვეპარება? ბასტოში ხო ნაკლებად გვეპარება და შენ ეჭვი? თუ მოიგო სერიულით ეკუთვნის, ესე იგი მე და შენ თუ ნაკლებად გვეპარება ეჭვი. შენ ხო ჩემში გეპარება, მე შენში. დასრულდა თქვენი დრო. ფოლები არ აიღოთ? ხმის მიცემა. ფოლი და ჩა ერთი ავიდებ. კი, ერთ ფოლი. შენ თქვი რომ უეჭველი ბასტომ გადაწყვეტოთ, მე გგონი ვარ. მე მაქვს ფოლი? არა, ჩუმად. არც ორიანს, არც ერთიანს აღარავის აღარ აქვს ფოლი. აა, სამიანს აქვს ხოლმე. მაქვს ფოლი. ბიჭო, манипуляტორი ჰიტაკი არა, შენ ხარ, ხვდები? ეხა ბასტომ უნდა გადა, მე მიტევდა, როგორ არ შემიძლია ამას უნდა მივცე ყველა. ფოლი სამ ნომერს. ამან უნდა აისრულდა ერთი ფოლი კიდე მაქვს. შენ მე მიტევ, არანაირ საფუძველია. და მეორე ფოლს დასრულდა. მე არ მაქვს, ხვდები? არ მაქვს, მაგრამ შენ იწება. ჩუმად, დასახელებული კანდიდატურები არიან 2 3 1 ამ თანმიმდევრობით. ვინ ფიქრობს რომ ორმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა იციეთ ხელი? არც ერთი ხმა? ვინ ფიქრობს რომ სამმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა მიეცით ხმა? და კილოცავ სელი უცმიორა წოთორ ნომერ 10000 ლარის ფლობელი გახდა. დაუცხოთ ყველას. სამი ნომერი მაფიოზი იყო. არა ღმერთო! აი ზუსტად ფინანს რო შეედრობა. გაწირული იყავ. ანუ დასხედით? მეგობრებო, მართლაც რომ ფინალის შესადარი თამაში იყო, კიდევ ერთხელ მიულოცოთ ბასტოს გამარჯვება.
და ევროპოპისგან ის საპრიზო 10000 ლარი. წავა. ბასოს, ბასტოსთან. ეს ბასტო მიიღებს, რა თქმა უნდა. ყველას მოგმედებს. ასე რომ გილოცავ ევროპოპს უღრმესი მადლობა, რომ უდგას ჩვენ პროექტს გვერდით. მადლობა მათ. ასევე უღრმესი მადლობა ბენედიქტინერს სპონსორობისთვის. მთელი სეზონი ჩვენთან იყვნენ. და ორი ნომრის საგრძელოს განსაკუთრებულად დავლევ, იმიტომ რომ მათი რჩეული გახდა ბასტო. ლოცოთ. და ასევე კამპას უღრმესი მადლობა მათაც მთელი სეზონის განმავლობაში ჩვენთან იყვნენ. და კამპას რჩეული გახდა რაბანა. მთელი სეზონის რჩეული. მადლობა მათ. Hotels and Preference Warning თბილისის უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ასეთი ხარდაჭერისთვის, კონკრეტულად კი Legends Bars. რა თქმა უნდა, იწყება ევროპის ჩემპიონატი, შეგიძლიათ დაჯავშნოთ ხოლმე მაგიდები და მობრძანდეთ და ითამაშოთ თქვენ მეგობრებთან ერთად ბილიარდი, მაგიდის ჩოგბურთი, დარტსი, ასე შემდეგ და უგულშემატკივროთ თქვენ საყვარელ ნაკრებს, საქართველოს ნაკრებს, რა თქმა უნდა და მადლობა მათ სპონსორობისთვის. ფინალში სეზონის რჩეულს გადასცემს ჰუალინგი ვაუჩერს, ორკაციან ვაუჩერს სასტუმროში ორი ღამით და ეს არის გავამხნევოთ კალა. უღრმესი მადლობა ჰუალინგს. უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ტურისტული კომპანია Voyagers, რომელიც წარმოადგენსაც გთხოვთ რომ დაუძახოთ და გამოავლინოს მისი რჩეული, სეზონის რჩეული. მადლობა. მოგესალმებით ყველას. გილოცავთ კიდევ ერთი სეზონის წარმატებულად ჩატარებას. რა თქმა უნდა, Voyagers 365 წავს თავის რჩეული და ჩვენ არ მიგვიღია ეს გადაწყვეტილება ამ კონკრეტული ფინალიდან გამომდინარე. ჩვენ უყურებთ მთლიან სეზონს. ვაკურდებოდით თითოეულ მოთამაშეს. იყვნენ ისეთები, რომლებიც ფინალში ვერ მოხვდნენ და ძალიან კარგად ითამაშეს და აპლოდისმენტები ყველა იმანაღლებს. სხვადასხვა ეპიზოდებში ძალიან კარგად ითამაშა. ხოლო რაც შეეხება ჩვენ რჩეულს, რომელსაც გადაეცემა ტურისტული კომპანია Voyagers 365-ის 5000 ლარიანი ვაუჩერი, ეს არის გიორგი კალდასი. მადლობა. სადაც გადიხარდება იქ დაფრინდი. რა თქმა უნდა, მოგზაურობა ამით არ სრულდება, ასე რომ TravelFi-ს დაუძახოთ, რომლის წარმომადგენელი პირადად გადასცემს თავის რჩეულს. მოგესალმებით. გილოცავთ კიდევ ერთ წარმატებულ სეზონს. ძალიან კარგი ფინალი გამოგივიდა, საინტერესო იყო, ძალიან დაძაბული. უკვე მეორე სეზონია, მე რასაც უყურებ ფინალში. ძალიან დრამატულად ბოლო მომენტში სადისტურად იგებს ერთი ადამიანი, პერსონაჟი. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება კონკრეტულად აი ამ თამაშთან გამომდინარე და ჩვენი რჩეული არის ბასტო, რომელიც დუბაიში გაემგზავრება. მადლობა ძალიან დიდი. თუ შეიძლება სოკარის წარმომადგენელს დაუძახოთ, რომელიც თვითონ გადასცემს თავის რჩეულს. მოგესალმებით. პირველ რიგში მიხარია, რომ დღეს თქვენთან ერთად ვიყავი, არაჩვეულებრივი სეზონი გამოვიდა შესანიშნავი ფინალით და რაც შეეხება ჩვენს პრიზს, ჩვენს სოკარის რჩეულ მონაწილეს, გადავცემთ 400 ლიტ ნანო პრემიუმს და ბევრი რა არ გავაგრძელო, ჩვენი რჩეული არის ლაშა გელაშვილი. ძალიან დიდი მადლობა. ბოლოსთვის, მეგობრებო, ჩვენი მეგობარი ოზი მართალია ფინალში ვერ გავიდა, მაგრამ ის X-Market-ის წარმომადგენელი არის და გადასცემს ვაუჩერს. შეიძლება ქონდა ოზი ფინალში ეს კომენტარებს კითხო. კაი. ოზი მაინც ფინალშია. ბიჭო, ხო, ანუ სხვანაირად არ შეიძლება და ფინალში უნდა ყოფილიყავი რა და რაღაც გზა ვიპოვე მაინც მოსვლის რა. კომპანია დააარსა. ხო, ის სპეციალურად ფინალში მოსასვლელად ეკვალიფიკაცია გავაკეთე რა. იცი რა, არის ძალიან მომეწონა ეხა ეს თამაში, ძალიან დაძაბული იყო აი ბოლო მომენტამდე და ძალიან მინდოდა რომ მოეგო კოპალას, მაგრამ ვერ გააკეთა ეს, მაგრამ საქმე რა შეარე, კოპალა ამ სეზონზე ერთ თამაში ითამაში, ხო შენ? მარტო? ხოლოდ ერთ თამაში ითამაშა, იმ ერთ თამაში დაბდგვენი, მოხვედი აქ და თითქმის მოიგე, თითქმის, აი სუსუ ოდნავ გაკლდა რა. ხო და ამიტომ ჩვენგან აი ეს ელექტრონული ვაუჩერი ასლან დაგვთრეკე, წაიღე.
აიშენ და კომპიუტერის სრული აპგრეიდი, რომელიც ძალიან მაგარი პრიზი არის და მეგობრებო, ეხა დრო არის რომ ჩვენი თამაში რაღაც დონეზე შევაფასოთ, ჩვენი MVP, დადებითი მხარეები გამოვყოთ, თუ შეიძლება პირველი ნომრიდან დაიწყოთ და გამოავლინოთ სეზონის MVP. როგორ მოგეწონა თამაში? აღარ შეგიძლია, ვიცი. თორმე რა აბსურდის თეატრში ვიყავე ბოლო. ყველა ვარიანტი საგებია. ფოსტ დარჩენილი და როგორ დავასხი ტვინი რომ რამე გვექნა, მაგრამ სამწუხაროდ მაშინ დაუშვი შეცდომა ლაშა სწორი იყო აბსოლუტურად 10 ნომერი მე მეშავებოდა. ეხა ჩავიმგონია. ანუ ჯერ რა არისო და ამიტომ 10 გავიდოდ 7, ანუ ეს უნდა გადამოწმებულიყო, შეცდომა დაუშვით მანდ. ბაშა ძალიან კარგი იყავი, ძალიან კარგი იყავი მთლიან თამაში. სეზონის განმავლობაშიც ძალიან მაგარი იყავი მართლა. აა ბასტოსთან ჯდომა ვთქვი რომ არ მიყვარს ხო და ეხა უფრო აღარ მიყვარს, იმიტომ რომ გვერდზე მეჭდა, სერიული იყო, კილებიც აკეთა და საბოლოო ჯამში მოიგო კიდევაც. გილოცავ ბასტო, ძალიან მიყვარხარ და აბაშენიც. აი ხარ ძმა. მადლობა. არაფრის. ბასტოს მიულოცოთ და ბენედიქტინერის სიმბოლური საჩუქარი გადავცეთ. მაფის თასია, ხო ესა? YouTube-ის თასის გვერდზე დავდებ, ის გაქვთ ორივე მოგებული, არც ეს ვა. წინას ფინალზე მე რო გავარდი. მაშინ ბოლოს დაწამე სპონსორებისთვის გამოვიყენე და ეხა არ გავარდი და არ მომესა საშუალება კიდევ ერთხელ მადლობა გადავხვალ და ყველა იმ კომპანიას რომელიც YouTubers ნებისმიერ YouTubers ეხმარება. უღმეს მადლობა თქვენ რომ ხართ, მაგიტომაც არის ეს ხარისხი და მაგიტომაც ვიღებთ ესეთ მაგარ სეზონებს. თვითო მადლობა ძალიან დიდი და ყველას მადლობა ამ პროექტისთვის. მეც მაგას ვიტყვი, ეხა გადაცემაში ვთქვიან, გადაცემის დაწყებამდე რა მაგარია მე YouTube-ით თქო. დრო დავაკვირდი ზოგადად რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ. იქნება მაგარი, აი იმას შეხედე. რა, რა კარი კომფორტული სივრცე არის რა. დღეა ჩემს რო ცოდნოდა რომ ესეთ პროფესია იარსებებდა. თვითონაც YouTuber-ი იქნებოდ. უღრმესი მადლობა. მე ჩემ MVP-ს ვიტყვი, რომ კოპალა არის, იმიტომ რომ მე აქ რაღაცებს თამაშობდი. რაღაცა როლი და რაღაცა თურმე არაფერი არ ვიცი. შენ მეორედ მოგივიდა მეორე ფინალში? კი, მეორე ფინალში მეორედ სერიული მომივიდა, წინა პირველად რომ მომივიდა. გიორგი კალატოსმა იმას მიქნა და მეორე დრო მომივიდა გიორგი კალატოს იმას ბუქენი. ესეთი თამაში იყო. კოპალას მართლა ვერ წარმოვიდგენდი, ანუ თავიდან წარმოვიდგენდი, მაგრამ მე რე რო იხოკავდა ცოტა იგული მიკვდებოდა რომ მეთქი დაიკიდე. ანუ მაინც შენ გაზდო ბოლოს. ნუ იხარჯე მე თურმე თამაშს მოგებას დაპირებდა რა. უღმეს მადლობა. აა ყველაფრისთვის აქ გავიმეორებ კიდე ერთხელ ერთ რაღაცას ვიტყვი რომ მაფიას ჩემს კარიერაში ძალიან დიდი წვლილი აქვს რა და უღრმეს მადლობა GTG ამისთვის რა. ყველა ფერზე დიდია რაც კი აქ მომიგია იმ 500 ლარზეც. ყველა ფერზე ის რო აქ ვარ მე უღრმეს მადლობა. კოპალ. არა აქვს მნიშვნელობა ბოლოს ვინ მოიგებს? ხო ვაფშე. 500 ლარი დამამშვიდებელი ყველას შეხვდება. 500 ლარი მალევია. აა ესე იგი ძალიან ცოტა ისე ვარ. კორსიზი არ არის? კორსიზი არის მოსულია. არა, არა. ნამწერს, რა უნდა. რა ნახევარი. კაი, მოკლედ, რავი, ძალიან ცოტა მიჭირს ახლა საუბარი, იმიტომ რომ მართლა ბოლოს უკვე ისე ვიყავი, რომ აი ამდენი მაკრდა, მაგრამ რაც დაიწყე, ერთ დღეს დავასრულებ რა, ამის პირველ ზდებ. ეხა ნახეთ, გილოცავ, MVP ვერ გახდი და ყველაფერი მოიგე და დიდი მადლობა მორმ ადამიანს, ვინც ვერ მოახერხა ჩამოსვლა. უღრმეს მადლობა. კარგად იყავით, სადაც ხართ. ძალიან დიდი მადლობა. ვახ, რა მაგარია. მე როიცოდეთ, იქით მიმართავ, ვინც არის ეს MVP ვერ გავხდი და ხმის მიცემით ორი ადამიანი რომ მოდიოდა მაგის მაგრებ თამაშო. აბა ჰეთ. ხო, ზოგს მედი აქ. რაღაც ეგეთია. ხაი, ძალიან დიდი მადლობა მართლა პირველ რიგში, რომ აი ეს პროექტი ჩემთვის არის მართლა, რავი, ჩემი საყვარელი პროექტია YouTube-ზე, რავი. ბოდიში. ჩემი საყვარელი პროექტია YouTube-ზე და ჩემი საყვარელი პროექტია YouTube ლიგის ზემოთ არის უფრო თქო რა. ხო და ჩემი ოჯახი ვით არის მართლა ეს გარემო, ეს ხალხი ვინც რეალურად ამ პროექტს ქმნით და თქვენთვის ვაკეთებთ და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო X-Market-საც, იმიტომ რომ მართლა არ ველოდი ამ საჩუქარს და დიდი მადლობა და ცოტა შოს რო დაჟე მაღაზიანებ ახლაც. ახლაც მაღაზიანებ, ხო, აი თამაში იყო, გილოცავთ ყველას, განსაკუთრებით. განსაკუთრებით ამ ადამიანს, რომელიც რამდენი ხანიაც ვიცნობ, ვერაზროს ვერ ნახე რომ მოსვენებული იყოს და იჯდეს და ჩუმად იყოს. და რავი, დავასრულებს დაწყებულ საქმეს ერთ დღეს, რა. მადლობა.
ნიკა გამოუშვი შენ. უილოცავ ჯერ ბასტოს, ანუ მართლა ფინალს რო შეეფერებოდა ისეთ თამაში იყო, G2G-საც უილოცავ სეზონის წარმატებით დამთავრებას და აი ძალიან მაგარი თამაში დასრულდა. მე ცოტა არ ვიცი რა და მე მართლა რაღაც და ძალიან დაბნეული ვიყავი. შველი რაც ითამაშა. ხო და მე უკვე ვიღაცაა აიტაცეს და მან კიდევ მალევე გავედი თამაშიდან და ბოლოს ძალიან მაგარი იყო და რა ვიცი. შემდეგ სეზონს დაველოდებით რა. აუცილებლად. მე აღარ მოვდივარ, მე ესე ზიდანი ვარ, ესე. პატლობა. რაბან, ძალიან კარგი იყავი. გამხნევდი. არაფერი არ მეკითხა ეხა. ჩემიც მეყოფა რაც გადავიტანე იქ და რასაც ეხა სანამ ჩემამდე მოვიდო და ისის მეყოფა რამდენი გადავიტანე, რამდენი ვიფიქრე, რა სიტყვა დავტოვო მეთქი რა. პირველ რიგში რომ ბასტოს ულოცავ და ისის რომ მთელი გულით გამიხარდა მართლა, დედას ვიცავარ, აი მთელი გულით და გულწრფელად ვიძახი რომ ძაბენიერი ვიყავი რომ გამოიმარჯვე. მოუედი რავი, იმდეჯერ გაკოცე გოგოსთვის არ მაქვს მაგდენინა კოსტი. G2G, შენ მადლობა. რაჯერ მაკოცა, ანუ 8ჯერ აქვს მაგ. შენ მართლა მადლობა იმისთვის რა, აი, რასაც აკეთებ და რასაც აი ამ ხალხს, ანუ აძლევ რის საშუალებას აძლევ ამ პროექტით. ეს არის უდიდესი საქმე. რასაც შეიძლება ბევრი ვერ ხედავდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ თითოეული ჩვენგანი აქ ვინც ვზივართ, ყველა იაზრებს იმას, რამ ხელა საშუალებას, რამ ხელა შესაძლებლობას აძლევ ამ პროექტის ჩვენ ხალხს. არა მარტო ჩვენ, არამედ იმ ხალხს რომლებიც ზიან სახში აი ეს კვილებით აი უჭერენ და ანუ იმდენად აზარტული თამაშია ეს, რომ ხალხი რეალურად აღიქვავს აი აკაურტ კივილს ასე თქო რა. ეს არის შენი დამსახურება. ყველას თქვენი დამსახურება არ, პირველი შენი დამსახურება და შემდგომ ყველას თავისი ხელი აქვს ჩადებული რა თქმა უნდა. მე ჩემის ხრევ მართლა ძალიან ანუ ერთადერთი მაფია არ მიდოდა რომ ამოსულდა რა. ძალიან ვინერვიულე, ეგრევე დამეტყო. ძალიან მაგარი იყო შენი გაცხადება. მე არ მე და ანუ ნახე რა იყო. კაი, ჩუმ. მე ხმ აღარც ვილაპარაკე, იმიტომ რომ აზრი არ ქონა. რაღაცები რომ დამეწყო, ვიღაცას გავაწეთლებდი, იმიტომ რომ ძალიან შავი გავედი რა და ბოდიშს ვხდი მაყურებელს რომლებიც აი მთელი ეს პერიოდი, რავი, ძალიან დამიჭირეს მართლა მხარი რა და ჩემი MVP ხო შეიძლება რომ დავასახო. კი, კი, ოც. მიუხედავად იმისა, რომ ბასტო მოიგო. მიუხედავად იმისა, რომ ჩემა გორჩი დგომა მაფიოზმა აქამდე მოიტანა თამაში, ძალიან მაგარი თამაში ქონდა. მართლა ჩემი ხელი მიდის ლაშა გეგლაშვილში ამ შემთხვევაში სასწაული გააკეთა მისი დამსახურებით. მე ჩევისვარ. არა, არა, ძალიან კარგი. ლაშა, რა დღეშია? ხედავ შენი მოდი. პოდკასტში მოგიწევთ და განვიხილოთ. ძალიან კარგი. რაღაცა მაფიოზი სერიული აქეთკენ წავედით, მაგრამ ძალიან ძლიერი პატიოსნები იყვნენ ამ თამაში და ერთ-ერთი ლიდერი იყო დეტექტივი. როგორ მოგეწონა? ძალიან მომეწონა მე. ძალიან მომეწონა ეს თამაში. აი რაღაცნაირი იყო. მეორედ ხო უფრო შეიძლება მესამედ უკეთესი იყოს, არ ვიცი, აი დედასფიცო. ემოციები, რა თავარი ემოციები მივიღე, აი ძალიან კარგი ემოციები და ძალიან არ ვიცი, ჩემთვის სასიკეთეთ თუდა დამთავრდა ეს არ არ ფიქრობა, უბრალოდ ვიტყვი რომ აი მოულოდნელობებით იყო ახსავსე, რაც მიყვარს საერთოდ რა. რა შეეხება ბასტოს, კაი ბიჭი ხარ, წარმატებები. აი, არ ვიცი რა, რაღაცნაირად. სიმართლე გითხრა, მა ვიტყვი, ახლა შეიძლება ვიღაცაა იძახო, რომ აი ფიქრობდი, აი შენზე მართლა ვერ ფიქრობდი, რომ სერიულიყავ. დანარჩენად გავაგზავნებ იმას, რომ ძალიან კაია YouTube-ში რომ ამდენი სპონსორია. ამდენი, ამას არ გულისხმობ, მეტიც შეიძლება, მაგრამ იყო ის ჩამონათვალი სია, რომელიც ძალიან მესიამოვნა და კაი მოსასმენია. წარმატებები ყოველას, ვინც აქ აპირებს ფულის შადებას. ორი ხელი ამიწევი. და ხო, რა შეეხება MVP-ს, აუცილებლად ზმობილი ძალიან დამეხმარა თამაში. დეტექტივმა რომ კარგად თამაშია, იყო ზმობილის დამსახურება და მინდა რომ ყველა წარმატებები გისურვოთ. ხალხო, აკეთეთ ყველაფერი სიყვარულით. აბალა. ძალიან დიდი მადლობა. დონ, როგორი თამაში იყო? მე ძალიან მეწონა. ჩემი გადაწყვეტილებები იყო ძალიან კარგი და საინტერესო. ექიმის კვლელობა, როდესაც მე ექიმმა გადაარჩინა 6 ნომერი, ძალიან საინტერესო. ვეცადეთ, მაგრამ ღირსეულმა გამიმარჯვა ღირსეულად რა. ვილოცავ ბასტო, იმსახურებდი ჩემო ძმაო. რა ვიცი, მაგარი თამაში გამოვიდა მართლა. ყველა ძალიან დიდი მადლობა. პირველი კი შენ G2G. მაგარი პროექტია, სულ გიყურებდით, ამის მერეც გავაგზავნებთ. უკიდე მომეცემა იმ საშუალება რომ მოვიდეთ და კიდე ერთხელ ვითამაშოთ თქვენთან ერთად. ძალიან ბედნიერი და ძალიან გახარებული ვიქნები და რა ვიცი, მადლობა ყველას. მადლობა. MVP, რა თქმა უნდა. მადლობა. ჰიტა. გამარჯობა. ჰიდა ექიმო. პირველად მოგივიდა ექიმის ხოვრებაში, პირველად არც ატესტოზე, არც არასოდეს ექიმი არ მოსულა ახლა მივიდა პირდაპირ.
ასეთ გრანდიოზულ გარემოში და ჩვენიერი ეგ მიიღო. კი. არ არ ვარ დატონებული, ვერავინ ვერ დავხიბე და. არა აქვს მაგას მნიშვნელობა. მე გამოიყურებოდი როგორც ეგ. კი, ხო. ანუ ჩემი აზრით ძალიან ბედნიერი ვარ ხა მიუხედავად იმისა, ძალიან წავაგეთ. ყოველას თამაში მომეწონა, აი ლაშას გამოყოფდი კალას ბენისაც მიუხედავად იმისა რომ გავაგდე, მე მომწონდა ძალიან. ნიკაზე კიდე ისეთი ეჭვი ვიტანეთ. რაბანაზე მე დავიბენი, იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგინე რომ ესე გავიდოდა და ამიტომ ჩემზე ისეთი ზეგავლენა მოახდინა რომ მაფიო თავის მაფიოზებს კარგი საქმე გაუკეთა თავისი ეგეთ თამაში ჩემი აზრით რა. დეტექტივი ყავდა კიდე ძალიან მაგარი. დონმა აგერ მე მომკლა და წინა იმაში, წინა ფინალზე მე და ბასტო მოვედით ერთად. და მე ყველაფერი მოვიგე და ბასტო პირველი გავარდა. აი ხა პირიქით მოხდა, ამიტომ ეს სამყარო ძალიან სამართლიანია და კარგია. აბა კოპალამ ძალიან იბრძოლა და ვიზი არ მითხავს არაფერი. შემიძლია პირველი მოგდები ხა ხო ისი. კარგი ადამიანია ძალიან. ლუკა მე ძალიან მიყვარს, დიდი ხანია ვისმობ და პატივცემ თქვენც გირჩევთ იგივეს. მადლობა. ლაშა, ძალიან კარგი თამაში გქონდა. პატრიოსნების საჭე აიღე ხელში და ასე ვთქვათ ლიდერობდი, ფაქტიურად მეორე დეტექტივი იყავი და ბოლოს ის მოხსნაც ძალიან კარგად ჩაიარა. როგორ მოგეწონა თამაში და გვიჭირა? მე მგონია რომ საფინალო თამაში იყო. მივხვდი იმისა რომ წავაგეთ კიდე ამ პატიოსნება არ აღუშვეს, ან მართლა მაყურებელი დარწმუნებული ვარ ძალიან ისიამოვნებს. მადლობა შენ რომ ამის საშუალებას აძლევ, დავეთანხმები რაბანას, რაბანას ბოდი სუხდე შენ მადლობას გიხდი. რაბან მაპატიე. ბროდ მეც რაღაც ხრივ გამიმართლა რა. და ის რომ შენ რომ გახვედი და არაფერი არ თქვი, ეგეც სწორისა იყო, რომ იცოდე, ოღონდ მართლა შენგან ვერანაირი ინფორმაცია მე სპეციალურად ფერს გელაპარაკებოდი, რომ შენგან რაღაცა მეღო, მაგრამ ესე არ მოხდა, ამიტომ ეგეც კი სწორისა იყო რა. მიულოცავ ბასტოს, მე დავეთანხმები ჰიტას, რომ სამართლიანობის შემთხვევაში სამყაროს ბალანსთან დაკავშირებით შენი დამსახურ. არა, მე გულისხმობ იმას, რომ შენი დამსახურებით ხომ მოვიგე სერიული და ხა შენ მოიგე სერიულად რა და ასე რომ ძალიან კაი თამაში იყო. მადლობა თითოეულ სპონსორს, მხარდაჭერისთვის, გვერდჩიტკომისთვის და იმისთვის, რომ გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო უკეთესი ხარისხი შევთავაზოთ მაყურებელს. მადლობა სოკარს, უღრმესი რომ ის რჩეული გავხდი და აბსოლუტურად ტაქსი სტრაფარეთ შემოდევ ჩემს მანქანაზე. მადლობა მოკლედ ყველას აბსოლუტურად და მონაწილეებს და მადლობა პირველ რიგში აგრეთვე უდიდეს მადლობა მაყურებელს, ვინც გვიყურებს, გულშემატკივრობს, გვალეშიკობს და მართლა აი ზუსტად იმ ემოციებს განიცდის, ალბათ კიდევ უფრო მეტ ემოციებს განიცდის, ვიდრე ჩვენ აქ გავდივართ ყველანი რა. წარმატებები და ბენი არ გეგონდოს რომ შენ რაღაცა შეგეშალა რა. მე შენს პატიოსნებაში დარწმუნებული ვიყავ. მადლობა, ბენი. როგორ მოგეწონა? აი, ცენზურაში ვერ ჩავდი. გამომივარდა გული ერთი სიტყვით, რომ ვთქვათ, ამოვიღე რაც კი შე, რაც თელი სამი სეზონი თუ რამდენი სეზონი ონლაინ მაფიიდან არ მილაპარაკია, მე მგონი დღეს ვილაპარაკე და მე მგონი ბოლოს მომიღო ამ ლაპარაკმა რა. ყველას დიდი მადლობა, ვინც აქ ხართ, ვინც ეს თამაში შექმნით და ძალიან მაგარი ფინალი გვაჩვენეთ. ყველა სპონსორს მადლობა, რომ აქამდე მოვიდა ეს პროექტი და კიდე დიდხანს უნდა გაგრძელდეს და დიდი მადლობა ამ პროექტს, რომ კულტურა ჩამოაყალიბა მაფიის საქართველოსში. მაფიის კულტურა სულ იყო, მაგრამ ასე მასშტაბურად არის ამ კულტურობანა იყო და ეს უკვე არის კულტურა და ამ პროექტმა შექმნა ეს კულტურა საქართველოსში და დიდი მადლობა ამას. და მე მყავს ორი MVP. ბასტო და გელაშა. ბასტომ რახან მოიგო და ისედაც აი ზუსტად ამის გამო გელაშა გახდება ჩემი MVP, იმიტომ რომ ჩემი მაინც ჯეროდა. არ მაინტერესებს. აი მადლობა. აი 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 მე მაქვს ესეთი ინიციატივა, მაქვს ესეთი რა. შემდეგ ფინალში მოგიწევთ. ვინც მოკვდება ფინალში პირველი, შემდეგი ფინალი მოუწიოს რა. პირდაპირ. ანუ ეს პროცესი რა გაითვალისწინოთ. არა, პასორე, არა პრობლემა. ძალიან კაი თამაში გამოვიდა, ძალიან გამეხარდა და გამეხარდა რომ ბასტონ მოიგო მართლა გულით გილოცავ. მაგრამ მე მგონია რომ ორიანდა ცხრიანი იყო მართლა ამ თამაშის MVP-ები. არ მეგონა რომ ბენის დავეთანხმებოდი რამაში. ვეთანხმები რომ ორიანდა ცხრიანი განსაკუთრებული მოთამაშეები არიან და. ძალიან ხშირ მოთამაშე. არა, გეთანხმები. ძალიან ხშირ მოთამაშე. მე მახსოვს რომ მომწერე პირველად ჩვენ მაფიაზე.
გამიკვირდა მეთქი მაფიას აკეთებენ რაღაც კი იყურებდით მაგრამ მეც რო ხო მეც რო მომიწე ძალიან გამეხარდა და ეხლა დღეს სადანდეს მოვიდა ეგეც ძალიან მიხარია და გილოცავ რო ეს კაი პროექტი კიდევ ერთხელ მეორე ყველასი თქვენი გამსახურება მეგობრებო როდესაც ჩვენმა პროექტმა ასეთი სერიოზული სახე მიიღო და უკვე ცხა, ანუ როგორ ქვია, ლაივში გადავედი, ცხადში კი არა და საპრიზოს გათამაშება დავიწყეთ, ვამბობთ, რომ ყველაზე ბრუტალური რა შეიძლება იყოს. და როგორ გავანაწილოთ საპრიზო და აი სერიული თუ მოიგებს მარტო იმან წავიღოსო რა. შეიძლება პატიოსნები ცოტა მოწყენილი ხართ, მაგრამ მე ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ შოუ შედგა და ეს ზუსტად ეს პროექტი იმას ემსახურება, რომ მაყურებელმა ისე ამოვნოს ჩვენც ცოტათი გავერთოთ და შევქმნათ ერთად ეპიკო. რაღაცას დავამატებ რა, ანუ ეს სეზონი მართლა იყო სერიულის სეზონი რა. ამდენჯერ არც ერთხელ არ მოუგია დააგვირგვინა რა, ანუ რაღაცა მოსალოდნელიც იყო. ანუ აქამდე იმდენად იშვიათად იგებდა სერიული, რომ რაღაცა ბენეფიცაც კი ვიფიქრე ვიცით ხო არ გავაძლიერო ცოტა ეს პერსონაჟიო და ეს სეზონი და მე მომივიდა და აი ბასტომ გააძლიერა თან ორი ეს შეიძლება შევასუსტოთ მოკლედ მეგობრებო მაყურებელს მოგმართავთ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის როდესაც ესეთ პროექტებს ვაკეთებთ შეიძლება რომ რაღაც გთხოვოთ ეს თხოვნა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ხარი დაუჭიროთ თქვენ საყვარელ იუთუბერებს, გამოიწეროთ მათი სოციალური ქსელები, არხები და დაუდგეთ გვერდით. გაგვამხნევეთ გულების გასპამით და დალაიქებით. კარგად ბრძანდებოდეთ. შემდეგ სეზონში შევხვდებით.